შესანიშნავდა ძალიან საინტერესო სივრცეში, რომელთანაც მე მაკავშირებს ასე თქვა ძალიან სერიოზული ამბავი, ოდესღაც აქ ვაჟა-ფშაველაძე ვილაპარაკე და არ დაახანათ რომ და ასავალ-დასავალმა მომთხარა და ჩამდო მიწაში და იმის მერე ძირითადად იქიდან გელაპარაკებით. დღეს ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ შენზე, ანუ პიროვნების დაბადებაზე, იმიტომ რომ მე ამას ასე ვხედავ, რომ შენ ჩნდება მაშინ, როდესაც მე უკვე კარგად გავარ, მყარად გავარ ნიადაგზე, როცა მე გამოსული ვარ ჩვენიდან და ბოლოს და ბოლოს დაგინახე შენ. ანუ ეს მე მგონი პიროვნების განვითარების საინტერესო და ერთ-ერთი ბოლო ეტაპია. საქმე ის არის, რომ კაცობრიობამ დიდხანს სიცოცხლა მეს გარეშე. თავარი სიტყვა იყო ჩვენ. მე ვინაიდან ახლა ფსიქოლოგიის და მით უმეტეს სოციოლოგიის სფეროდან ლაპარაკს არ ვაპირებ, იმიტომ რომ არ ვარ სპეციალისტი, ბუნებრივია ვილაპარაკებ ლიტერატურიდან გამომდინარე და ვილაპარაკებ ისე იმ ლიტერატურაზე, რომელიც ყველაზე უკეთ ვიცი, ძველ ბერძნულ ლიტერატურაში ჰომეროსი, რომელიც იწყებს ამ ევროპულ ლიტერატურას ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნეში, მაგრამ მასში ასახულია ძალიან ბევრი რამ ცოტა უფრო ადრინდელი ხანისაც და იმდენად სწორად ყოფილა ასახული, რომ მერე ჰომეროსის ზღაპრული აღწერის მიხედვით შლიმანმა ტროასაც მიაგნო და იქიდან ოქროც ამოიღო და ის მეცნიერი არ იყო, ვაჭარი კაცი იყო, ოქროს სახლში წაიღო და ცოლს გაუკეთა ყელზე, მაგალითად ყელსაბამი, იმიტომ ასეთი კაცი იყო. მთელი მსოფლიო მეცნიერება მას აგინებდა და აგინებს დღემდე, იმიტომ რომ არქეოლოგი არ იყო და სწორად ვერ გათხარა და ცოტა მიანგრმოანგრია და არასწორი პერიოდის ტროას უწოდა ჰომეროსისეული ტროა. მაგრამ ჩვენ ვაპატიოთ, იმიტომ რომ კაცობრიობა დღემდე დარწმუნებული იქნებოდა შლიმანი რო არ ყოფილიყო, რო არც ტროის ომი ყოფილა, არც ბერძნები ყოფილან და აგერერთი რუსი მეცნიერი არის ამტკიცებს, რომ ანტიკურობაც არ ყოფილა. ამაზე ორი წამით შევჩერდები, იმიტომ რომ ამ კაცს ქვია ჰომენკო, არის ეთყობა ძალიან ნიჭიერი მათემატიკოსი და მან დაამტკიცა მათემატიკურად, რომ ანტიკურობა არ ყოფილა, ქრისტიანობაც არ ყოფილა და ყველაფერი შუა საუკუნეებში მოიფიქრეს და დაწერეს. ძალიან საინტერესო თეორია, შეკუმშვაზე არის ლაპარაკი, ეპოქების შეკუმშვაზე, ყველაფერი კარგად არის. ერთადერთი სასაკმედურო გვაქვს, რომ ეპიგრაფიკას რა უყოთ, მიწიდან რო ამოვიღეთ და ძველი წელთაღრიცხვის რო დავათარიღეთ სოდეშის მეთოდით, იმას რა უყოთ და ის ამბობს, რომ ეპიგრაფიკას არენდოთ. ძემ ხუჟე დლა ფაქტა, დაახლოებით ეგეთი ამბავია. ჩვენთანაც მოხდა ასეთი რამ ერთხელ ჩვენს ქართულ ისტორიაში, როდესაც ერთ დიდ მეცნიერს ჰქონდა თეორია, თუ როგორი იყო პირველი ქართული ტაძრები. და მერე ეს მთელი სკოლა და დღემდე ასე ისწავლება, რომ პატარა იყო, ისეთი ფორმა ჰქონდა, მერე განვითარდა რაღაცა და ამასობაში გავთხარეთ და რაღაცა სხვანაირი ვიპოვეთ. მეცნიერი ძალებით გათხრების შეწყდა. ანუ თავი არის, რომ თეორია იყოს სწორი, ვიღაცას ასე გონია. ამიტომ ასე რომ არ მომივიდეს მე, გეტყვით, რას ამბობენ სხვები ჰომეროსის შესახებ. ჰომეროსი გრანდიოზული დიდი პოეტია, როცა მას ვკითხულობთ, იგი ძალიან თანამედროვეც კი ჩანს, მაგრამ მას აქვს ერთი თავისებურება. მიუხედავად იმისა, რომ მას ყავს პერსონაჟები, მიუხედავად იმისა, რომ იქ ღმერთები არიან ანთროპომორფულად წარმოდგენილი, მიუხედავად ბევრი რამისა, ჰომეროსთან ინდივიდი არ არის. როგორ არის აბა გაკეთებული პერსონაჟები? ხო, ადამიანები არიან, ვთქვათ, აქილევსი, აგამემნონი, სხვები. იმის შემდეგ, რაც გააკეთა პატიოსანმა შლიმანმა, რაც გაირკვა, რომ ტროის ომი ყოფილა, იმის მერე რაც გაირკვა, რომ ტროის ომი ყოფილა, დასკვნა უნდა გავაკეთო, როგორც ჩანს, ჰელენეც იყო, აქილევსიც იყო, ჩვენი მედეაც იყო. ანუ ეს სულ ისტორიული პირები არიან და ჩვენ შეიძლება ბოლოს იქამდე მივიდეთ, რომ ვთქვათ, რომ ზევსიც იყო, აპოლონიც იყო და ასე შემდეგ. საქმე ის არის, რომ ჰომეროსთან
პერსონაჟები ერთმანეთისგან განსხვავებულია დაახლოებით ისე, როგორც ამას გააკეთებდა დღევანდელი მწერალი თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით. ჰომეროსი ეს არის გეომეტრიული ეპოქა. გეომეტრიული ეპოქა არის გეომეტრიული ხელოვნება. ხელოვნებაში ჭარბობს გეომეტრიული ფორმები, სწორი გეომეტრიული ფორმები, წრე, კვადრატი, ტოლფერდა, ტოლგვერდა სამკუთხედები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მთელი ხელოვნება ამითაა გაკეთებული. ადამიანის ფიგურა არის აწყობილი ამ გეომეტრიული ფიგურებით. შესაბამისად, ეს ყველაფერი აისახა, ეს არ არის მარტო სახვით ხელოვნებაში, ეს აისახა ჰომეროსთანაც და ჰომეროსიც გეომეტრიული პოეტი არის. ამიტომ მასთან არის წრიული სიმეტრია, მასთან არის დღეების განაწილების ასევე სიმეტრია, მასთან პირველი სიმღერის თემები იმეორებს ბოლო სიმღერის თემებს, რითიც იწყება იმით მთავრდება და ძალიან საინტერესო ავტორია ამ თვალსაზრისით, აშკარად ჩანს, რომ ერთი კარგი მძლავრი კომპიუტერი ეკუთვნოდა, იმიტომ რომ არ არის მსოფლიოში არავინ ისეთი კომპიუტერული ავტორი, როგორც ჰომეროსია. ამას სპეციალურად გეუბნებით და ეს არ არის არანაირი ხუმრობა. საქმე ის არის, რომ აზროვნების, ხატრული აზროვნების გარიჟრაზე ხდებოდა ის, რაც ხდება კომპიუტერული აზროვნების გარიჟრაზე. იმედია ყველა ხვდებით, რომ კომპიუტერული აზროვნება მხოლოდ ახლა დაიწყო და ის მერე გაგრძელდება და გამოიცვლება და სხვანაირი გახდება. ანუ დღეს კომპიუტერებში ჩვენ გვყავს ჰომეროსები, დადგება დრო და მივალთ დოსტოევსკინდე და გამიუნდე და რა ვიცი ბევრ ამემდე. ოღონდ ახლა მე მაგას ვერ მოსე, ახალი თაობა, რა თქმა უნდა, ვინაიდან ძალიან სწრაფად იცვლება ტექნოლოგიები, ამას მოესწრება. მე თვითონ კომპიუტერების სიყვარულით ბავშვობაში 1970 წელს უდის იყო ეს, ბევრს არ შეიძლება ახსოვდეს, მაგრამ მე კარგად მახსოვს, პოლიტექნიკურ ინსტიტუტში წავედი, რომელსაც ახლა ტექნიკური უნივერსიტეტი ქვია, მაგრამ ისევ ის საკმაოდ საინტერესო დაწესებულება, რაც თავის დროზე იყო. სახელმწიფო ვერაფერი ვერ შეცვალა, ვერაფერი, ვერც დამოკიდებულება, ვერც ვერაფერი. საერთოდ ძალიან საინტერესო ადგილია. მე იქიდან გამოვიქეცი 2 წლის მერე, თუმცა პრიადოსანი ვიყავი, იმიტომ რომ გაირკვა, რომ თურმე მე რო კომპიუტერები მიყვარს და მგონია, რომ აქ მასწავლიან, თურმე იქ ჩვენ ჩამორჩებოდით დაახლოებით 50 წლით ამერიკის შეერთებულ შტატებს და თურმე დიდი კომპიუტერი მაჩვენეს, BSM-ი, რომელიც ვაჟებს შეველას ბოლოსიც ჰქონდათ დამონტაჟებული, ვებერთელა იყო და მას ჰქონდა 4 კილობაიტი მეხსიერება. ახლაც მახსოვს, რომ მაშინ ვფიქრე 4 კილობაიტი რა ამბავია და ახლა ყველა მიცით, რომ 4 კილობაიტი ხალხო ნახევარი ფონემა, ერთი ასო არა, ერთი ბიტიც არა, ნახევარი ბიტია. ასე რომ იმის მერე ძალიან წინ წავიდა ყველაფერი და კიდევ წავა წინ. ჰომეროსი აკეთებს ზუსტად ისე, როგორც ხდება კომპიუტერს. აი, შეგახსენებ იმ დროს, დაახლოებით ეს ალბათ იყო 20 წლის წინ, როდესაც კომპიუტერზე ქართული ძალიან ჭირდა. თუ ვინმე აქ ისეთი ასაკისა, რომ ჩირაიტერი და ეგეთი რამე ახსოვს, რომელსაც სიყვარული ჩიბრაიტერი ერქვა, აი ეს თუ გახსოვთ, მაშინ გეხსოვებათ, რომ ვიზივიგი არისო. ვიზივიგი არის what you see is what you get. ანუ რასაც ხედავ, იმას მიიღებ. ის რაც ახლა ყველასთვის სტანდარტია, რომ ბეჭდავ და ხედავ რაიმე და მე ხედავ ფურცელი აგერა და დაბეჭდი, იგივე არის და ასე კი არისო. ბეჭდავდი ერთ რამეს, იბეჭდე უნდა დაგებეჭდა, აკრეფდი ერთ რამეს, დაბეჭდავდი მეორე რამეს. ე მაგ დროს, როდესაც ასეთი გასაჭილი იყო და ჩვენ კრეფტით ლათინურად, მე იბეჭდებოდა ქართულად, მე იყო ტეხი, მე და ვანიკო რამიშვილმა შექმნით პირველი უნიკალური ქართული შრიფტი ტეხისთვის და შევედით ტეხის ისტორიაში, მაგრამ ტეხი მოკვდა ამასობაში და ჩვენი ისტორია ამასთან ერთად დამთავრდა. დიდი წიგნი დამჭა დამსახურებული ტეხელების, სადაც მე და ვანიკოც ვართ მოხსენებული. მოკლედ იქ ბევრი ვიშრომეთ და პრობლემა ჰქონდა. პრობლემა ჰქონდა იმიტომ, რომ ვიღაცა ჭკვიანმა თავიდან განსაზღვრა, რომ 256 ნიშანი როგორ არ ეყოფა კომპიუტერს ანბანისთვის. თუ კი ინგლისურში სულ 26 ასოა და დანარჩენი რაღაცა ასე რიცხვები რამე მივამართოთ ციფრები და ცოტა წერტი, ცოტა მძიმე, ცოტა ტირერ დეფისი და საბოლოო ჯამში 256 როგორ არ ეყოფა.
რა თქმა უნდა, ვინც ამას აკეთებდა, ის ფიქრობდა, რომ კომპიუტერი ინგლისელების და ამერიკელებისთვის იქნებოდა მარტო, მაგრამ სხვებსაც მოუნდათ. Ну, პირველად ჩვენს დიდ მეზობლებს მოუნდა, ჩვენ კიდე იმათ ქვეყანაში ვიყავით მოგეხსენებათ და აიღეს და იქ სადაც ინგლისელებს ჰქონდათ ჩატენილი, ასე ვთქვათ, ვერტიკალური ხაზები, ჰორიზონტალური ხაზები, მოკლედ გრაფიკა სადაც ჰქონდათ, იქ ჩაწერეს რუსული. ასე მივიღეთ პირველი საერთაშორისო შრიფტი, ასე მოიქცენს სხვებიც, მაგალითად ბერძნები. იმიტომ რომ ამერიკელები ფიქრობდნენ, რომ ლათინური ანბანი ინგლისური ყველას ეყოფა. მადა არ ეყო, რუსებს არ ეყოთ, ბერძნებს არ ეყოთ. ამასობაში ჩვენ ქართველები ისე დღეში ვართ, რომ ჭირდება ერთდროულად ინგლისურიც, რუსულიც, ეს წმინდათაწმიდა იყო, ესე რუსულს ვინავიღებდა, იქნება როგორ შეიძლება და ქართულიც. ამიტომ იმნაიშვილმა აიღო და რუსულზე დაასვა ქართული. შეურაცხო რა დიდი მეზობელი, მაშინ რა მეზობელი, ანუ მეტროპოლია შეურაცხო, იქ დაასვა ქართული და ჩვენ კრეფტით ქართულ ტექსტებს რუსული ჰქონდა გადაკრული, რა თქმა უნდა, კლავიატურაზე და რუსულად. ეს ყველაზე არაპატრიოტული მომენტი იყო ჩვენს ცხოვრებაში. მაგრამ არ გვეყო, არა, იმიტომ რომ დაბჭირდა რუსულის, დაბჭირდა ქართულის და სხვა და გაირკვა, რომ 256 ცოტა. და მაშინ, როგორც იქნა, კაცობრიობა მოიფიქრა, რომ მოდი კაცო, 28 ხარისხი კი არა, 200 ხარისხი ავიღო და 64000 ნიშანი იყო და მთელი მსოფლიო ჩაეტევა. მაგ დროს ჩვენ ომი წამოვიწყეთ და არ გვეცალა იუნიკოდისთვის. ამიტომ იქიდან რომ მოგწერეს, ეჰე, რაშვებით კაც ყველა მოიტანა თავისი ამბანი და თქვენ რაშვები, ჩვენ მივწერეთ, რომ უკაცრავად არ გვეცალა და აი იმიტომ გვაქვს ერთ-ერთი ბოლო ადგილი იუნიკოდში, თუ ვინმეს ეს აინტერესებს. რატო ვთქვი ეს? ორის ხარისხი. აი წარმოიდგინეთ, რომ ჰომეროს ყავს 500 პერსონაჟი. 500 არის, დაახლოებით 512 არის ორის მეცხრე ხარისხი. ჰომეროსმა მოიფიქრა, რომ 9 ცოტა, ანუ 500-ზე მეტიც ხო შეიძლება მყავდეს თქვა მან და შეიძლება მეტიც ჰქონდა ჩაფიქრებული, ამიტომ მოიფიქრა ორის მეათე ხარისხი. ანუ მოიფიქრა ის, რაც არის იუნიკოდი. ანუ თქვა, რომ 1024 მეყოფა მე ნიშანი. 1024 პერსონაჟი ამყავს. ამიტომ 10 ნიშანი მეყოფა მათ განსასხვავებლად და ჩამოწერა ეს ნიშნა. ახლა ჩამოწერას ვამბობ, ჩვენ ამ პროცესს არ შევწლებიოთ. ჩვენ უკუღმა ხედავთ პერსონაჟები როგორ ყავს აღწერილი და უკუღმა ვცდილობთ დავინახოთ როგორ გააკეთებდა ამას. მე წარმოიდგინეთ, რომ მან ჩამოწერა 10 ნიშანი, მაგალითად შვილდოსნობა, შუბის ტყორცნა, ექიმობა, წინასწარმეტყველება, ჭერმეტყველება და ასეთი ნიშნები ჩამოწერა და თქვა: აქილევსი არის შვილდოსნობაში უკაცრავად, შუბი ოჰოჰო, ფეხის სიმარდე, სიჩქარე ძალიან მაღალი და შენ. ანუ დაუწერა თითოეულ ამ ნიშანს პლუსი და მინუსი და მიიღო აქილევსი როგორც რაღაც გარკვეული ჯამი ორობითი კოდის პლუსების და მინუსების, ერთიანების და ნულების. და არც ერთი მისი პერსონაჟი აღარ დაემთხვა ერთმანეთს. ყველა ერთმანეთისგან განსხვავდება, იმიტომ აქილევსი მაგრად დარბის, მაგრამ ლაპარაკში ვერ არის მაგარი, ნესტორი ლაპარაკში მაგარია, მაგრამ ვერ დარბის სწრაფად. სამაგიეროდ ორივეს აქვს ერთი, რომ ორივე ძალიან კეთილშობილია. მაშინ როცა აგამემნონი ხელიდან წასულია და სხვა. ეს 10 ნიშანი გამოვყავით და აღმოვაჩინეთ, რომ ჰომეროს თავისი პერსონაჟები დაახლოებით ისე განუცხვავებია ერთმანეთისაგან, როგორც მანქანა ამას გააკეთებდა. შესაბამისად, ეს პერსონაჟები გასაგებია, რომ ატარებს გარკვეულ სქემატურ ხასიათს და ისინი არიან განუვითარებელი იმ თვალსაჩინო, რომ აღარ ვითარდებიან. ანუ აქილევსი რაც იქნება პოემის თავში, ის იქნება პოემის ბოლოში. აგამემნონი თუ არის ყოველთვის მცდარი და ყველა მისი გადაწყვეტილება მცდარი, ასე იქნება სულ. სულ შეცდომას დაუშვებს. და რა თქმა უნდა, ეს არ არის
ასე ვთქვათ, იდეალური, იმიტომ ჩვენ ხანდახან კონკურსი რო გვაქვს, მაგალითად, გახდი ბესტსელერის ავტორი, წერო, რა ვიცი, ახლა სადაც მე მონაწილეობ მე ჟიურიში, სულ გვაქვს კრიტერიუმი, რომ აი პერსონაჟი როგორ ვითარდება და თავში რა არის და დინამიკა არის თუ არა და ზოგადად. აი ჰომეროს ამ კრიტერიუმებით რომ მიუდგეთ, არანაირი დინამიკა არ არის. აბა სად არის მისი ძალა? ხო, მისი ძალა არის ისეთ უცნაურ ადგილას, რომელიც ასევე კომპიუტერულია. ხო გითხარით, გეომეტრიული ეპოქა იყო, გეომეტრიულად წერდა. ჰომეროსის ძალა არის რიცხვებში და ეს რიცხვები ძალიან უცნაურადაა წარმოდგენილი. აი მაგალითად, მთელ ამხელა ომში ოდისევსმა მოკლა 12 კაცი 10 წლის განმავლობაში, ანუ წელიწადში 1200 კაცს კლავდა საშუალოდ. ანუ პირველ ორ წელიწადში შეიძლება იაქტიურა და ორ-ორი მოკლა და მერე თითო-თითოზე გადავიდა. სხვებიც მაგრები არიან და ასეთი დათვლილია ყველაფერი. ახლა მეცნიერებას წინ ჰქონდა, ფილოლოგიას წინ ჰქონდა ჰომეროსის ტექსტი. ამიტომ თუ კი რამე თეორია სადმე შეიქმნა ფილოლოგიაში, ყველაფერი შემოწუდა ჰომეროსზე, იმიტომ ის იყო პირველი, ის არის დიდი, ის არის უზარმაზარი, დიდი ყველა სწავლობდა ბერძნულს, ყველა მიცოდა ჰომეროსი და ჰომეროსი იყო ძალიან კარგი საშუალება, იმიტომ რომ ფრანგები, გერმანელები და ინგლისელები ერთმანეთში არ კამათობდნენ, იმიტომ ჰომეროსი მათი ყველასი იყო, მაგრამ მათი არ იყო ახლა კონკრეტულად და სადავო არ იყო დიდია თუ არა. არის ერთი ხალხი, რომელიც ყველაფერზე დაობს, მათ შორის ამაზეც, ამასთანაც ერთი 40 წლის წინ დაწერა ვიქტორ იარხომ ასეთი სტატია ვილალი უ დრევნიხ გრეკოვ სოვისტს, რასაც უპასუხა რა თქმა უნდა, რომ არ ქონდათ, არ ქონდათ ბერძნებს სინდისი, არ ქონდათ. სხვა შორის სიტყვა სინდისი, სიუნ ეიდესის, სინიდისის ბერძნული სიტყვა, ნამუსი არაბული, სპარსულიდან შემოსული, ჩვენ სინდის ნამუსი გვაქვს, მაგრამ სიტყვები ნასესხები გვაქვს. სიტყვა ჩვენი სინდისი იმდენად ღრმა იყო, რომ ტაბუირებული იყო და მისი ხსენება არ შეიძლება. ერთი სიტყვით ჰომეროსმა პერსონაჟი რო გამოიყვანა, გვაჩვენა რა კაცია. აქილევსმა იბრძოლა, იბრძოლა და აწყენინეს. გვეხსენებათ, იწყება პოემა იმით, რომ აქილევსს აწყენინეს. ერთ-ერთ ბრძოლაში მოიპოვეს, ესე იგი, ნადავლი. ერთ-ერთი ნადავლი არის ახალგაზრდა ლამაზი ქალი ქრისეისი და ყავს აგამემნონს. მოვიდა მისი მამა, აპოლონის ქურუმი ქრისესი და მოითხოვა თავის ქალიშვილის ჩვეულებრივ რამა ომში, მოდისის, მოაქვს მას აპოინა, ანუ გამოსასყიდი. ჯარმა თქვა, კაცი მოვიდა, გამოსასყიდი მოიტანა, დასცეს კიჟინა, მოდი მივცეთ ქალიშვილი, ვაკოცოთ ერთმა დავშორდეთ. აგამემნონმა თქვა, არა, არ მივცემ. და მოხუცო, მომშორდი, გამასწარი ცოცხალმა და ასე შემდეგ და გააგდო. იმიტომ რომ აგამემნონს სულ ასე აკეთებს ხოლმე, ესაა ჰომეროსის წარმოდგენა აგამემნონზე. იმიტომ გრაფაში სწორი, არასწორი, აგამემნონს უწევია არასწორი. და ამიტომ არასწორად მოიქცა როგორც ყოველთვის. აწყენინა აპოლონის ქურუმს. იმაზეც კი არ დაფიქრდა, რომ ამ ომში აპოლონი ბერძნების მოწინააღმდეგეა. და მისი განაწყენება ზედმეტად კიდე, გარდა იმისა, რომ გეომება, კიდე ახლა პერსონალური განაწყენება არ უნდა ყოფილიყო, არ იყო ბრძენი კაცი. სპეციალურად ასეთი არის გამოყვანა. თუ აწყენინა, რომ გაცდა ბერძნების, ასე ვთქვათ, ბანაკს, იმ პატიოსანმა კაცმა ქრისესმა მიმართა ღმერთს. ახლა როგორი არის ბერძნული მიმართვა ღმერთისადმი? ბერძნული მიმართვა ღმერთისადმი არის ასეთი: თუ კი მე, ჩემო აპოლონ, შენთვის ოდესმე რამე პატივი მიცია, თუ და მერე დამადლება მთელი თავისი პატივისცემები ჩამონათვალი, რომ ბარკლები დამიწვავს, ჯოხები დამიკლავს, ხარები დამიკლავს, ასე შემდეგ. აი თუ კი ასეთი რამ ყოფილა, შენ მე რომ აწყეინეს ბერძნებმა, გადაუხადე სამაგიერო, გადაუხადე ბერძნებს სამაგიერო და ამით, ისე იგი, მოიხადე ვალი ჩემს წინაშე, იმიტომ მე შენ გემსახური ამდენი ხანი. აპოლონმა ეს გაიგონა, მოზიდა შვილდი, აპოლონი არის შვილდოსანი ღმერთი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმის გასაგებად, ბერძნებში არის რაღაცა გარკვეული რეიტინგები საბრძოლო სახეობებში. შუბი უფრო მაღლა დგას, ვიდრე შვილდი, და ხელჩართული ბრძოლა უფრო მაღლა დგას, ვიდრე შორიდან
შუბის როლა, ან კიდევ უკეთ შვილდის როლა. Და ამიტომ შვილდოსანი გმირები და შუბოსანი გმირები პირველი რიგის გმირები არის ავანგარდი და არიერგარდის უკანა გმირები სხვადასხვა ფასის არიან. და მას ერთმანეთს მუდმივად ახსენებენ ხოლმე, მეწინობი ბძვი ძმაო შენ უკან რო ხარ, მათე ხო არ არის და ეს სულ არის ეს ლაპარაკი. აიღო აპოლონმა თავისი შვილდი და ეს როლი. აპოლონი არის სინათლის, სიყვარულის, მუზების, მაგრამ ამავე დროს ეპიდემიის და შავი ჭირის და უბედურების ღმერთი. და ბერძნებს შეეყარათ შავი ჭირი. მაპატიეთ ცლად რო ყვები, მაგრამ უნდა დავამტკიცო, რომ ჰომეროსი არის ჩვენ პოეტი, ჩვენის პოეტი, ამაზე მიდის ლაპარაკი. გამოუქანა ჯერ დახოცა ჯორები, ცხენები, მერე გადავიდა შავი ჭირი ადამიანებს და 9 დღე ავარდნილია კოცონი, იწვის ცხედრები, იწვის გვამები, არაფერი არ ეშველება და ბოლოს და ბოლოს შეკრიბა ხალხი აქილევსმა და თქვა, რომ ასე ომი დამთავრდება, საერთოდ დავიღუპებით და მოდი კალკას ვკითხოთ, ეს მათი წინასწარმეტყველია, რა ხდება და როგორ უნდა მოიქცეთ. კალკასმა თქვა, ვერ ვიტყვი. მომეცი გარანტია. აქილევსმა მას მისცა გარანტია, რომ შენ ვერავინ ვერ შეგეხება, შენ თვის სიმართლე. რატო ვერ ამბობს? იმიტომ ვერ ამბობს, რომ ყველაფერი ეხება ხედართავარს, აგამემნონს. იმიტომ აგამემნონმა რო აწყენინა, აი ახლა აპოლონი არის განრისხებული. ახლა რა არის საჭირო? ახლა გამოსასყიდიც გარეშე პირიქით, იქით უნდა დავამატოთ რაღაცები, გემზე უნდა ავიყვანოთ ეს ქალი, გემზე უნდა ავიყვანოთ ჰეკატომბე, ანუ 100 ხარი. უნდა გავაყოლოთ ვიღაცა დიდი ვაჟკაცი, უნდა ჩავიდეს, უნდა ეხვეწოს ქრისეს, რომ აშენი ქალიშვილი ჩაიბარე, აკიდე უამრავი საჩუქარი და იქნებ გვაპატიო და შეევედრე ხმერც, რომ შეწყვიტოს ეს ამბავი. Ну გადაწყდა, რომ რახან ასეთი ამბავია, აგამემნონმა თქვა, კარგი, მაგრამ მე ქალის გარეშე არ დაგჭები. მე აქ ქალი მჭირდება. მე აქ ხემძღვანელი ვარ, ვიღაცებს ქალები ყავთ, მე ქალი არ მყავს, ეს როგორ იქნება? ამიტომ და რომ ხედავს ამას ყველაფერს, აქილევსი აძლევს გარანტიას, რომ თქვი სიმართლე კალკას ეუბნება, ამიტომ თქვა, მე აქილევს წავართმევ ქალს. აქილევსმა ბრძანა, მე ქალის გამო ომს არ დავიწყებ, მაგრამ თუ ვინმე ჩემს ქონებას ხელს ახლებს, აი მაშინ თავს არ დავზოგა. მანამდე სანამ ამას იტყოდა, რომ გაიგონა, რომ შეურაცხყოფას აყენებენ, აქილევსია ძალიან ფიცხია. გრაფაში ფიცხი მშვიდი უწერია ფიცხი. ამიტომ ყოველთვის ფიცხი იქნება. ყოველთვის. და გაფიცხა, გადაირია ეს კაცი, ჩრდილოეთ საბერძნეთიდანა. ჩრდილოეთ საბერძნეთი თესალია აღქმული არის დაახლოებით როგორც დასავლეთი საქართველო. მაგალითად გურია. ანუ ცოტა სწრაფი და ფიცხი ხალხია. ათამდე არ ითვლიან თესალიელები, რა თქმა უნდა, ხო გურულებზე ლაპარაკიც არ არის, ეგენი ხუთამდეც ვერ ითვლიან. და თქვენ შეგიძლიათ ჩემს ძეში ამოწმოთ. მე ამ ხრივ ნამდვილი გურია, აი მამაჩემი არ მგავდა მე და ის ათამდე ითვლიდა, ხო. ერთხელ თქვი ვიღაცაზე, რომ შვიდი არა, ათამდე არ ითვლის და კომაროვია დამთავრებულიო, შენიშნა მომცეს. რაღაც არ გულისხმობდი. გულისხმობდი, რომ შვიდად უნდა იყოს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, სანამ შეიგინება, იქნებ დაითვალო სათანდემ. ამას გულისხმობდი. მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში რომ გაიწია ფიცხმა კაცმა და ხმლისკენ რო წავიდა ხელი, იმიტომ რომ ხმალი, შუბი, ეს მისი არაღია და ხელჩართული ბრძოლა, უკნიდან ვიღაცამ თმებზე მოკაჩა და გააჩერა. და ვერავინ ვერ ხედავს. იმიტომ რომ როგორც შექსპირის მოჩვენება, რომელიც ჩემთან მოდის და თქვენ ვერ ხედავთ, ისე ათენა პალასიც რომ გამოეცხადება ამ კონკრეტულ ადამიანს, სხვებმა შეიძლება ვერ დაინახონ. თუ ათენას უნდა შეუძლია ისეთ გამოეცხადოს, რომ სხვებმაც დაინახონ. ათენამ მოკაჩა, იმიტომ რომ ჰერამ გამოაგზავნა, გააჩერა. გააჩერა და ათენამ უთხრა, სიტყვიერად უთხარი რაც გინდა, ოღონდ ხმალი არა. და აი სიტყვიერად უთხრა ყველაფერი, რასაც ფიქრობდა. ითქვა მასზე სიტყვა ძაღლთა პირი. აი ზუსტად ეს, ძაღლის პირი. ჩვენ ქართველებს გვაქვს, აი
ბერძნულიდან მაგადგილა თარგმნელი ბედნიერია, როცა ხედავს, რომ ერთი სიტყვა მაინც შეუძლია ზუსტად თარგმნოს, იმიტომ რომ მოგეხსენება ძველი ენა არის სირთულეები. ერთ სიტყვი ძახთაპირი ყველაფერი უთხრა, აი მე რო გითხარით, რომ მე წინა რიგში ვიბრძვი და შენ ვინახარ საერთოდ ომში, საერთოდ არ მონაწილეობ, იმიტომ ის მხედართავარია სტრატეგოსი, გეგმავს ხოლმე და ისე დაგეგმა ომი, რომ 9 წელია ომობენ და ვერაფერს ვერ შვებიან. იმიტომ არ ვარგა სწორედ ის. და ამიტომ ეს წავიდა აქილევსი, განაწყენებული მიაკითხეს ტალთიბიოსმა და კიდევ ერთმა, მოკლედ გაგზავნილებმა და წაართვეს ქალი. ქალი ბრისეისი. ამერიკელებმა ფილმი გადაიღეს ტროა, რომელშიც ქრისეისი, ბრისეისი ერთია, ერთი ქალია და ორივე ერთად არის, ისე იგი იმის ჰექტორის და, ანუ კასანდრა. მოკლედ ისეთი რამ ქნეს ამერიკელებმა. ნუ კლასიკური ფილოლოგიის სტუდენტებს არ უშვებდით მაგ ფილმის ანახავად, რომ ვინმეც გული არ გაუსწრდეს, ვისაც ტექსტი აქვს წაკითხული. პროფესორას გული გაუსწრდა და დღემდე მკვდარია, ესე იგი ისეთი რამეები ხდება. აგამემნონიც მოკდა, მოკლედ არაცალეს მის ცოლს, რომ ჩავიდეს სახლში და კაცურად მოკლას კლიტემნესტრამ, რომელიც დღეს გვედავება, მედეას ეჯიბრება, იმიტომ რომ სოფლიო ფემინიზმი ამბობს, რომ აი კლიტემნესტრაც ჩვენი ქალია, იმიტომ რომ ძალიანაც სწორად მოკლა, იმიტომ ის არ იყო მართალი ის კაცი და არგუმენტები მოდის, მაგრამ მედეას ადგილს ვერ იკავებს, იმიტომ ჩვენი უფრო მაგარია, ხა ეგ მე მგონი ყველა მიცის, იმიტომ ჩვენი ვერავინ ვერ მოკლა და კლიტემნესტრა საკუთარ მაშვილმა მოკლა 7 წლის შემდეგ. მე რვე წელს. ერთი სიტყვით, აი ეს ამბები რომ მოხდა, აქილევსი გამოერთო ბრძოლას. და ისე წავიდა საქმე, რომ ტროელები გადმოვიდნენ კონტრ შეტევაზე და ერთ-ერთი ბერძნული ხომალდი დაწვეს კიდეც და საერთოდ ბერძნებს უკვე ცუდად აქვთ საქმე. და აი მაგ დროს გააგზავნა თავისი მეგობარი პატროკლოსი, მისცა თავისი აბჯარი ყველაფერ და უთხრა, რომ მოიგერიე მტერი და დაბრუნდი ჩემთან. არ შეყვებ ძოლას, მაგრამ როცა იმან მოიგერია, იფიქრა, ვიგებ ომს და ვამთავრებ დღესვე აქილევსის გარეშეო და შევარდა ბრძოლაში და ჰექტორმა ის მოკლა. აი ამის შემდეგ რო გაიგო, რომ მეგობარი მოუკლეს, მე-18 სიმღერაში, 24 სიმღერიან პოემაში, როგორც იქნა ბრძოლაში ჩაერთო აქილევსი. აქილევსი პოემის მთავარი მოქმედი გმირი, 18 სიმღერა არაფერს არ აკეთებს და არ არის. და თქვენ გითხავთ, აბა როგორ მიხვდეთ, რომ თავარი მოქმედი გმირიათ? ხო გითხარით, რიცხვებით. გამოვარდა ეს გადარეული კაცი, მოუწია ცოტა ხნის გაჩერება, იმიტომ რომ იარაღი არ აქვს, მისი აბჯარი, ყველაფერი რაც ჰქონდა პატროკლოს, ის აღყარა და ახლა აცვია ჰექტორს. აქილევსმა უნდა მოკლას ჰექტორი, რომლის შემდეგ ყველა მიცის მოკდება თვითონ აქილევსიც. მხოლოდ ამის შემდეგ დაეცემა ტროა. აქილევს არ უნდა ჰექტორის მოკვლა გასაგებია, იმიტომ ამის მე თვითონაც უნდა მოკვდეს, მაგრამ ეს გააძლიერა ხომეროსმა კიდე იმით, რომ რომ შეხვდება მას, უცებს ატკეს იგრძნობს, იმიტომ რომ იმას მისიაცვია ყველაფერი. ანუ ის აქილევსია ფაქტობრივად ჰექტორი, ძველი აქილევს, ამას ახალი აქვს. და მას გაუკეთეს და უმზადეს დედამისმა თხოვა ჰეფესტო და უმზადეს და აი როგორც იქნა დაიწყო აქილევსმა ბრძოლა. სანამ ჰექტორამდე მივიდა, მან ამოხოცა იმდენი ხალხი, რამდენიც ყველა ბერძენმა გმირმა მთელი იმ სიმღერების განმალობაში. გამიგეთხო? მთელი ამ ხნის განმალობაში ყველა გმირმა ერთად რაც ჩაიდინა, ის ერთმა კაცმა ჩაიდინა ბოლოს რაკნაიცით იმდენი ხალხი დახოცა და ჩაყარა მდინარე ქსანთოში, რომ მდინარე ქსანთოში, რომელიც ღმერთია, წამოდგა და გამოეკიდა. და მაშინ იკადრა და აქილევსი კარგად დარბის მოგეხსენებათ და გაიქცა. კიდევ არის ერთი ორი ადგილი, რომელიც საინტერესო არის და უბრალოდ გეტყვით და მერე გავაკეთებ იმ დასკვნას, ვისკენაც მივდივართ ჩვენ. ასეთი ამბავია, რომ როდესაც ბოლოს და ბოლოს უნდა მოხდეს ეს ომი, ბრძოლა მთავარი გადამწყვეტი აქილევსსა და ჰექტორ შორის, და ჰექტორი თუ მოკდა ტროა, რომ განწირულია ყველა ხვდება, და აქილევსი რომ მოკლავს ჰექტორს, ამასაც ყველა ხვდება, იმიტომ რომ ძალიან გამწარებულია, მეგობარი მოუკლეს, რომელზეც მზედამთვარე ამოსდიოდა, ძალიან უყვარდა,
იქ მილიონი თეორია იქნება, უყვარდა ისე, უყვარდა ასე, სხვანაირად უყვარდა, რანაირადაც გინდათ, ისე წარმოიდგინეთ, მისი გულისთვის კაცს მოკლავდა. მე ვფიქრობ, რომ ტარიელიც მზად იყო ავთანდილისთვის და ავთანდილის ტარიელისთვის და მაინდამაინც რაღაცა არაფერი საეჭვო იქ თითქოს გარემოებები არ გვაქვს, თუმცა კი მეცნიერებას და ადამიანებას წინ ვერაფერი ვერ დაუდგება. მე თვითონ ვარ მოწმე უნივერსიტეტში, როგორ აპირებდა ერთი ცნობილი იურისტი, დაეცვა დისერტაცია აბორტი ვეფხისტყაოსანში, რომელზეც იზვესტიაში რომ დაიწერა, რომ რას ისულელეო, მერე ჩაშალეს ეს დაცვა. თუ გინდათ ერთი სიტყვით გეტყვით, როგორ იყო მეცნიერული აზრი? მეცნიერული აზრი ასე იყო: ავთანდილი სანამ წავა მეორეჯერ, იქ ნათქვამია, რომ ქალმან მისცა მარგალიტი აუსრულა საწადელი და მარგალიტიო სპარსულ პოეზიაში ქალწულობას ნიშნავსო და ქალმან მისცა მარგალიტი ნიშნავს ქალმან მისცაო. მეცნიერული დასკვნა. და თუ ქალმან მარგალიტი მისცა ავთანდილი ის კაცია, რომ მას ბავშვი არ ეყოლოს, და სადაა ბავშვი? არ არის ბავშვი. ესე იგი აბორტი დაახლოებით ეგეთი. ხო, იმ კაცის სახელობის უნივერსიტეტი არსებობს თბილისში და დღეს გავიგერო ერთი ჩემი ძველი თანაპარტიელი იქ ლექციებს კითხულობს და ალბათ კარგი უნივერსიტეტი, იმიტომ ყველა ამბობს, რომ კარგი იურისტი იყო. ვეფხისტყაოსანი ბევრი სიგიჟე იყო და ისიც გადაარიეთყობა. აქილევსი, როგორც გითხარით, არის რიცხვებით დახატული. პირველი ხატვა ეს არის, რომ უბრალოდ ჩამოწერილი არის დაახლოებით, როგორც ფონოლოგიაში. თქვენ ხო იცით, რომ დიდმა რუსმა მეცნიერმა ტრუბეცკოიმ, აქ ვიღაცა რა თქმა უნდა შენიშნას მომცემს, რომ ეგ რუსი კი არა, საბჭოთა მეცნიერი იყო, არ არის მართალი ამბავი, იცხოვრობდა საბჭო კავშირში, მაგაზე არასაბჭოთა კაცი მეორე და გაიქცა მერე და პრაღაში დაწერა ეს ყველაფერი. შექმნა ფონოლოგია, ასეთი მოძღვრება, მეცნიერება, რომელშიც ფონემები დაყო ასე 12 ნიშანი თქვა და მსოფლიოს ყველა ფონემა ჩაჯდა ამ 12 ნიშანში. 12 პლუს მინუსი არის საკმარისი მსოფლიოს ყველა ფონემის აღწერა. ეს ნიშნები არის ჩვენთვის ძალიან კარგად ცნობილი: მჟღერი, ну ჩვენ ვამბობ ჟღერი ყრუ, ის უფრო სწორი კაცი იყო, მჟღერი ყრუ არ უნდა თქვათ, იმიტომ არსებობს ისეთი, რომელიც არ ჟღერია და არ წყრუ. ამიტომ ეს არ არის ნამდვილი ბინარული ოპოზიცია, უნდა იყოს ისეთი, რომ მესამე გამორიცხვი. ამიტომ მათ გვა ჟღერი არ ამჟღერი, ყრუ არ ამჟღერი, ხმოვანი არ ახმოვანი, თანხმოვანი არ თანხმოვანი, იმიტომ არსებობს ისეთი სონანტი, რომელიც ხანხმოვანია ხანთანხმოვანი, და ასე შემდეგ ჩამოთვალა ეს და ყველა ფონემა აღიწერა. მათ შორის ქართული ისეთი მძიმე და საშინელი ფონემებიც კი, როგორიცა ყ, ჭ და ასე კავკასიური მკვეთრები, აფრიკატები, აფხაზური შ, შ და შ, სამი შ აქვთ. მე ვერცერთი ვერ გამოთქვი სწორად, მაგრამ დაახლოებით ამბობთ, ისინი სიყველა მოხვდა ამ აღწერაში. რისი თქმა მინდა ხო ხვდებით? ზუსტად ისე, როგორც ამან შექმნა ფონოლოგია, აი ასე აწყობილი აქილევსი, ასე განსხვავდება სხვებისგან. ხოლო ვინ არის მთავარი და ვინ ნაკლებად მთავარი არის, იმით ირკვევა, ვინ რამდენი გახოცა. და ეს რა თქმა უნდა არის სიუჟეტის მიღმა. ამის და ეს დამალულია და რიცხვების კომპლექსი და რა თქმა უნდა სიმეტრია და ეს დამალულია, ამას მერე ვხედავ, თუმცა გაშლილად უყურებ და მეცნიერება უყურებს. კითხველი ამას ვერ გძნობს, რა თქმა უნდა, ეს არავინ თავში არ უტყამს, რომ მოიცა აქ ბიჭო სიმეტრია, მიაქციყურა და ილია და ისე არის დიდი ძეგლი, რომ ეს რაც მე გითხარით, ეს უბრალოდ მეცნიერება მიცის, რომ კითხოთ, ეს არაფერში არ ჭირდება. კითხველი ხედავს, რომ ის გმირია, მოქმედებს, არის სატირალი და გასაცინი და კარგი ადგილები, ყველაფერი, ყველაფერია ამ შესანიშნავ გენიალურ პოემაში. მაგრამ იგი, როგორც გითხარით, გეომეტრიულადაა დაწერილი, ამიტომ აქილევსი არის ერთ-ერთი შესაძლო ვარიანტთაგანი იმ 1024-დან, რომელიც ჰომეროსმა თეორიულად წარმოიდგინა. ამას ვეძახი მე, რომ ეს არის ჩვენ. რატო? იმიტომ რომ სინამდვილეში მე, თქვენ და თქვენ ერთმანეთისგან და ჩვენს ყველა ერთუ განსხვავდებით არა 10, არა 20, არა 1000, არამედ იმდენი ნიშნით, რამდენი გენიც გვაქვს. ანუ მილიარდებზე იქნება თვლა. ყველა მოლეკულით განსხვავდებით ჩვენ ერთმანეთისაგან. ამიტომ ადამიანები ერთმანეთს არ გვანან ისე,
როგორც ეს ჰომეროს წარმოედგინა, მან თქვა, რომ სულ 1024 ტიპი არსებობს. რა თქმა უნდა, არა, რა თქმა უნდა, არა. აბა კარგად დააკვირდით, ახლა ამ სქემაში საჩაჯდებოდა თქვათ ანა კარენინა, ან თქვათ ვინც გნებავ თქვათ მადამ ბოვარი. სად? ამ სქემაში საერთოდ ვერ ჯდება. იმიტომ არც მაგრად დარბის, არც ნელა, ერთადერთი თავისებურება რომ ცხენზე ნაჯდომი არ იყო, მაგრამ შეჯდა თუ არა გააჭენა. და ამაზე ნაბოკოვმა თქვა, რომ ეს ახლა ავტორმაო ცოტა მოგვატყუაო და რა თქმა უნდა ახლა ავტორები ცოტას გვატყუებენ ხოლმე. ჰომეროსმა გეომეტრულად მოგვატყუა. ანუ ჰომეროსის დროს არის ჩვენ ვართ, არის თავისი და სხვისი, ჩვენ და სხვები, ბერძნები და ყველა სხვა, არა ბერძნები და ქართველები, არა ბერძნები და ბარბაროსები, ანუ არა ბერძნულად მეტყველები. ბარბაროსი რას ნიშნავს იცით? დაცინვითი სიტყვა, ბარბა, ანუ ლაპარაკი რო არიცენ, ბლუბლუბლუბლუბლუ ხალხი. ეს როგორც რუსებმა გერმანელებს დაარქვეს, მუნჯი ნემეთს ამას ნიშნავს. მუნჯი რატოა გერმანი? რუსულად არ ლაპარაკობს, მუნჯია, პარა. აბა რაღაცას რო ლაპარაკი, ის ენა ხო არ არის. იმიტომ რომ განსხვავება პირველ ყოფილ ადამიანს და საკმაოდ დიდხან შეგჭა, ეს დღემდე გვაქვს შერჩენი ჩვენ, განსხვავება არის თავისი და სხვისი, გარკვეული გაგები, ჩვენი და სხვების ყველა. ჯერ არ არის ჩვენი და თქვენი, ჯერ არის ჩვენი და ყველა დანარჩენის. ამიტომ როდესაც ჰეროდოტოსი ლაპარაკობს რატომ დაიწყო ომი, ის ამბობს, რომ ბერძნებმა დააშავეს ეს, ხოლო კოლხებმა, ტროელებმა, ფინიკელებმა დააშავეს ის. დაშვაშია სად ბერძნები და სად მთელი აზია. იმიტომ რომ ის ასე ხედავს, ეს ორი დაპირისპირებული მხარე ასეთია. არიან ბერძნები ერთი მხარე და მეორე მხარე არის ისინი სულ ყველა ერთად არიან. ეგ არ გაგიკვირდეთ. საბჭოთა კავშირის დროს გაზეთ კომუნის ჰქონდა მესამე გვერდი. ნუ საერთოდ 4 გვერდიანი იყო, მეოთხე იყო ყველაზე მაგარი გვერდი, იყო სპორტი. ხოლო მესამეზე მაგარი გვერდი იყო. პირველი იყო ყველაზე საშინელი, ეგ იყო პარტიული დოკუმენტები. მეორეზე გრძელდებოდა პირველი და კიდე იყო ადგილობრივი კომუნისტური კადრები, რას აკეთებენ. ანუ პირველი მეორე გვერდი წაკითხვა ძნელი იყო და არც არავინ არ კითხულობდა. ნუ გარდა კომუნისტური ლიდერებიც, რომელიც იქიდან ხდებოდნენ, როგორ უნდა ეს ვთქვათ. ხოლო მესამე გვერდზე იყო უცხოეთის ამბები. და ერთ რუბრიკას ერქვა ესეც შენი თავისუფალი სამყარო. ესეთი. ანუ და რა ეწერა იქა? ნუ ყველაფერი ცუდი, რაც მოხდებოდა თავისუფალ სამყაროში, თავისუფალი სამყარო რა თქმა უნდა ბჭყალებში. რა იყო იქ? ნუ ამერიკაში ქარბორბალაა. ხოლო კანადაში გაიყინა ხალხი. რა თქმა უნდა, აბა რა მოხდება? კარგი, იქ ვერაფერი ვერ მოხდება, გასაგებია. და ჩვენ საბჭოთა ადამიანებს აბსოლუტურად ღრმა წმენა ჰქონდა, რომ ესენი რო იმათ აერთიანებენ, რომ თავისუფალი სამყარო, ფრანგი და ამერიკელი და რაღაცა ერთად რო ყავთ ამათ ყველა ჩაყრილი ამ რუბრიკაში, ჩვენც გვეგონა, რომ იმათ ერთმანეთი როგორ არ ეყარებათ, კაცო, მთავარია, რომ ისინი და ჩვენ ვართ დაპირისპირებული. ჩვენ ვერ რო გვეტყოდა ვიღაცა, რომ ამერიკასა და საფრანგეთს დაძაბულობა აქვს, მაგალითად ისეთ ამბავში, რომ დღემდე აქვს დაძაბულობა, როგორიც არ თქვა, თვითმფრინავების წარმოება. რა თქმა უნდა, დაძაბულობა აქვს, იმას ბოინგი აქვს, ამას აირბასი აქვს. დაძაბულობა თუ არის დაძაბულობა, რონალდოს და მესის არ აქვს ისეთი დაძაბულობა, როგორც ამ ორ ავიაკომპანიას პრეზიდენტები ფარველობენ ხოლმე და მაკრონი აირჩიეს თუ არა, ეგრევე ჩინეთში გაიქცა 18 მილიარდიანი კონტრაქტი იშოვა ერბასისთვის და ფრანგმა ხალხმა ის ისედაც შეიყვარა და ახლა სულ გადაირია. უნდა გითხრას, თუ ახლა ამ წუთას ფრანგები ენთუზიაზმით არიან განწყობილი თავისი პრეზიდენტის მიმართ პირველად უკანასკნელ 50 წლის განმავლობაში, იმიტომ მიტერანიდან დაწყებული მაგათი საყვარლები და იმის გაწახდნენ და პირველად მოვიდა კაცი, რომელსაც სიყვარულით მოიყვანა ცოლი და საყვარლები არ ყავს და მთელი პრესა შოქშია, რანაირი ფრანგია ესე იგი. მთელი პრესა ვერაფერს ვერ აკეთებს, უძლური არის. მაკრონი ძალიან სერიოზული აღმოჩნდა. საქართველოში მართალია ყველა აღელდა მაკრონის მეუღლის ასაკის გამო, მაგრამ რამენაირად გადავიტანთ მაგას, გადავიტანთ. ეხლა ძალიან აღელვებული ვარ სხვა რამის გამო. ერთ სიტყვით,
როგორც ხდებით, ჩვენ გვინდა, რა მინდა მე ვთქვა, მე მინდა ვთქვა, რომ ბერძნებისთვის, ისე როგორც პირველადი და ძველი ადამიანებისთვის, იყო განსხვავება თავისი სხვისი და არა ჩემი და შენი. იმიტომ რომ ჩემი და შენი გულისხმობს ჩემი, შენი და მისი. ეს ტრიქოტომია და ჩვენ გვაქვს ტრიქოტომია, ჯერ აზროვნება გვაქვს ძველი, ყველას ჰქონდა ძველი აზროვნება. ამიტომ ამბობდი, არ ბერძნები და დანარჩენები. დანარჩენები ნიშნავს ბარბაროი, ანუ როვერ ლაპარაკობენ. ბარბარი, ანუ ენა რო არ ვარ, ენა ბრგვილი ხალხი ლაპარაკობენ ქართულად, ფრიგიულად, ფინიკიურად, ებრაულად და შემდეგ. ამიტომ მან ასე თქვა, ბერძნებმა დავაშავეთ, როდესაც მოვიტაცეთ ევროპე. ბერძნებმა დავაშავეთ, როდესაც მოვიტაცეთ მედეა. ბერძნებმა დავაშავეთ, როდესაც მოვიტაცეთ ინო. იმათ დააშავეს, როდესაც მოიტაცეს ეს და ბოლოს იმათ დააშავეს, როდესაც მოიტაცეს ჰელენე. და ამის შემდეგ ჩვენ გავეცით დღეს, როგორც იტყვიან, არაპროპორციული ან არაადეკვატური პასუხი და ქალის გულისთვის დავიწყეთ ომი, რაც არ უნდა გვექნა, იმიტომ ქალს ვერავინ ვერ მოიტაცებს, თუ მას არ უნდა, ამბობს ჰეროდოტოსი. აქ უნდა დავეთანხმოთ თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ჰელენეს შემთხვევაში უნდა დავეთანხმოთ, ეგ მოტაცება არ იყო, პარისი რომ მიდიოდა, ჰელენე წინ მიდგოდა. და პრობლემა არ იყო, იმიტომ რომ შეაყვარა აფროდიტემ და რა ექნა ახლა, შეუყვარდა ეს კაცი. ქალიშვილი წყავდა ქმართან, ქმარიც უყვარდა, ყველაფერი, მაგრამ დატოვა ქალიშვილი. და იმ სულელმა ბიჭმა ქალიც რო წაიყვანა, ქონებაც გააყოლა და აეგ არ უნდა ექნა, იმიტომ რომ ქალის გამო ომს არავინ არ დაიწყებდა, როგორც აქილევს მათქვა, მაგრამ ქონება ეს უკვე არის პირადი შეურაცხყოფა და სხვა ამბავი. ერთ სიტყვით, როგორც იყო, ხედავთ აზროვნება ჯერ კიდევ ჰეროდოტოსის დროს. აშკარა არის, რომ არის აზროვნება ჩემი სხვისი, ჩვენი სხვისი. და როდის შეიცვალა ეს აზროვნება? როდის გაჩნდა ის, რასაც ჩვენ ვეძახით პიროვნებას? პიროვნებას, რომელიც 12 ან 10 ან 32 ნიშნით კი არ ხასიათდება, რომელიც უნიკალურია და 7.5 მილიარდში ერთადერთი და განუმეორებელია თითეული ჩვენგან. აი როდის მოხდა ამის გაგება? ამის გაგება დაიწყო საკმაოდ გვიან, მაგრამ არც ისე გვიან ჩვენ რო შეიძლება გვეგონოს. ანუ ჰეროდოტოს რო ძველი აზროვნება ჰქონდა, ვიღაცას 2 საუკუნით ადრე უკვე ჰქონდა ახალი აზროვნების ნიშნები. აი ახლა მინდა დავასახელო ის კაცი, რომელიც ჩვენი ლექციისთვის, თუ რაც ქვია ამ შეხვედრას, ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ესაა კაცი, რომელმაც პირველად პოეზიაში თქვა, იხმარა სიტყვა მე. თან ეს მე ისე კარგად გამოკვეთა, საქმე მარტო პირის ნაცვალსახელში არ არის. არა, თავისი ინდივიდუალობა ისე დახატა და იმდენი რამ თქვა თავის თავზე, მათ შორის უარყოფითი, რომ ჩვენ დავინახეთ ეს კაცი. ეს არის ანტიკურობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოეტი. სამწუხაროდ მისი შემოქმედება ცოტაა შემორჩენილი. ჩვენ ხანდახან ჯერა უბრალოდ ცხვების ნათქვამი ძალიან დიდი იყო, მაგრამ ინდივიდუალიზმისა და პიროვნების ჩამოყალიბების საქმეში არის პიონერი და მთავარი კაცი, ქვია მას არქილოქოს პაროსელი. ნუ სახელის გადმოცემას ქართველები ადრე ვახდენდით ხოლმე წოდებითი ბრუნვის ფორმით, იმიტომ რომ კონტაქტი ჰქონდა ბერძნებთან და გვესმოდა, თუ კაც ქვია ალექსანდროს, მიმართვაში იქნება ო ალექსანდრე, ამიტომ ქართულში გადმოვიდა ალექსანდრე. არქილოქოსი, თუ გავიგონებდით მის სახელს, იქნებოდა არქილოქე. და ასეც იწერება ხოლმე ხანდახან, მაგრამ ბოლო ხანებში მივხვდით, რომ სახელობითი ბრუნვა უნდა დავაბრუნოთ ყველგან, რომ არეულობა მოისპოს. და ამიტომ ვამბობთ არქილოქოს პაროსელი. პაროსი კუნძულია, მოგესალმებით, იქიდან იყო არქილოქოსი. ამ კაცის ბიოგრაფია ასეთია. ბიოგრაფია ბევრ ამას გვეტყვის, რატომ თქვა მან ის, რაც თქვა. მისმა იყო მაღალი თანრიგის არისტოკრატი და ამ კუნძულზე მთავარი არისტოკრატი, მაგრამ დედა ჰყავდა მონა ქალი, ანუ იგი იყო თავისუფალი, მაგრამ არა მოქალაქე. და ამიტომ მამის მემკვიდრეობა მან ვერ მიიღო და მთელი ცხოვრება უწევდა შრომა იმისთვის, რომ თავი ერჩინა.
მას ჰქონდა ერთი ცხრივ სათანადო განათლება, რაც мама მუძნეყო და სათანადო წარმოდგენა თავის თავზე, რაც მამის სახელმა და მისმა გენებმა უზნეყეს, მაგრამ ამავე დროს სოციალურად იგი ვერ იდგა ისეთ სიმაღლეზე. მოკლედ ერთ ჩვენიერ დღეს ერთი ლამაზი ქალი, რომელიც უყვარდა მისმა ამ ქალის მამამ, არ გააყოლა მას როგორც არასათანადო არისტოკრატ პიროვნებას. არქილოქე პაროსელი იყო პოეტი. არქილოქე პაროსელმა ისე იძია შური დავის შეყვარებულზე და მის მამაზე და ისეთი ლექსები დაუწერა სულყელას და ისე შემოგვინახა მათი სახელები. აი ჩვენ ქართველები რაში გვჭირდება არქილოქოს პაროსელის შეყვარებულის და მითუმეტეს მისი არშემდგარი სიმამრის სახელი ყველაფერი ვიცით. სიმამს სასიმამრო ერქვა ლიკამბესი, ქალს ერქვა ნეობულე, ის კი ნეობულეს დების სახელები ვიცით და ისეთები დაუწერა, როგორც გადმოცემა ამბობს, რომ არათუ ნეობულემ, არამედ მისმა დებმაც კი ჩამოიშვეს თავი. ეს რა თქმა უნდა მითოსია, ახლა ქალები ალბათ თავს არ მოიკლავდნენ ლექსების გამო, მაგრამ საშინელი ლექსები დაუწერა. შესაბამისად, როგორც ხვდებით, ეს ძალიან არ გავს ჰომეროს. ჰომეროსი, ეს არის მითოსი, ეს არის ამაღლებული პოეზია, ეს არის გმირობა, ეს არის ვაჟკაცობა, ეს არის თავდადება, ეს არის შეცდომები, გამოსწორება, ღმერთები, მთელი ამბავი და უცებ პოეზია დადის იმაზე, რომ არ გამომაყოლე ქალი, შელიკამბეს ასეთო და ისეთო. ეს რა არის? და ეს აღმოჩნდა პოეზია. რატომ? იმიტომ აქ გამოჩნდა მე არ გამომაყოლეს ქალი. ანუ ის კი არ წესო, იყო ერთი კაცი და არ გააყოლეს ქალი. როდესაც პოეტები წერენ იმაზე, იცოდეთ, რომ ვერ არიან მაგრები. პოეტმა უნდა დაწეროს იმას, რასაც თვითონ განიცდის. ამბობს არქილოქოსი. ჩვენ შეგვიძლია დავეთანხმოთ, რა? მან დაგანიცა. აი დაგანიცა და მან. მან თქვა: მე ვიყავი ბრძოლაში და დავაგდე ფარი, გამოვიქეცი. როგორ შეიძლება ეგეთი რამე? არ შეიძლება, კაცო. გამოთქმა არის სპარტული, რომ ან ფარით, ან ფარზე. ლათინური ფორმითაა ცნობილი: aut cum scuto, aut in scuto. ფარი თუ არ გაქვს, ქტარსან ცოცხალს, სახლში როგორ ბრუნდები? როგორ შეიძლება ფარის დაგდება, ბრძოლიდან გამოქცევა, საერთოდ გაქცევა თვითნავი რო გიტა? არ შეიძლება, არა. ვინც უნდა იყოს, როგორც უნდა შეგეშინდეს, თავი უნდა შეიკავ. ამბობს სპარტის მოსახლეო. აქ ეს კიდე არქილოქოსია. და ის ამბობს, რომ არა, მე მეგობრებო ვარ ინდივიდი. მე ფეხებზე მკიდია საზოგადოებრივი აზრი იმაზე, როგორი უნდა იყოს მებრძოლი ბრძოლაში. მე რო დავინახე, რომ ცუდათაა საქმე, დავაგდე ფარი, გამოგდე მაქსად ფარს, ვიყიდი ახალს. და ის არ იქნება იმაზე უარესი. და ეს ბერძნების აი შოკი. შოკი, იმიტომ რომ საერთოდ პიროვნების დაბადება ყოველთვის შოკია. როგორც შესანიშნავად იტყვის მერე მე-19 საუკუნეში ორი გენიოსი ერთდროულად. ერთი იტყვის ნორვეგიაში, მეორე იტყვის საქართველოში. აი ნორვეგია დაახლოებით ისეთი ადგილი იყო მაშინ ევროპისთვის, როგორც ფშავი იყო საქართველოსთვის. ვაჟა ფშაველა და იმოდენა კაცი, ესე იგი ნორვეგიელი გენიოსი, იტყვიან ერთსა და იმავეს. იფსენი და ვაჟა ფშაველა გაიმეორებენ ერთსა და იფსენი იტყვის: უმრავლესობა ყოველთვის ცდება, უმცირესობა ყოველთვის თალია. წარენა თქვამია, რა თქმა უნდა ძალიან რადიკალურია, მაგრამ ეს მან თქვა მას შემდეგ, რაც მოჩვენებები ჩაუგდო უმრავლესობამ და თქვეს, რომ სცენაზე არ შეიძლება არც ნარკომანის გამოყვანა, არც ინცესტზე ლაპარაკი და საერთოდ სცენა წმინდა ადგილია და მან შერყნა, გარყნა და სხვა. მსგავს ძალიან ტიმოთე გაბაშვილმა ვეფხისტყაოსანზე რო თქვა, მაგან გარყნა ქრისტიანობა, ქალებსო ფერუმარილი ასწავლაო და მივხვდი ქრისტიანობას თურმე რამხელასაფრთხე ემუქრება პომადისგან და იმისგან, რომ ეს რუსთაველის პოეზია კიდე სადაა დაყვანილი, ნახეთ რა, თურმე ამაში არის მთელი მისი ძალა, რომ ქალებს ასწავლა, რომ სახე გაილამაზონ. თურმე ესა მთელი ვეფხისტყაოსანი. Ну, ტიმოთეს ნამუზე იყოს, მაგრამ ვაჟა ფშაველამ რომ თქვა, რომ მუსულმანი ცხონდებაო და ამათ რო უთხეს, როგორო კაცო, იმან თქვა, რომ თქვენო აზრზე არ ახართო. ანუ მან თქვა, რომ ქრისტიანობა ვერ ერკვევა ამ საკითხში,
ღვთიშვილებმა, ანუ წარმართებმა უკეთესად იციან. აი სიტყვები არის ვაჟა-ფშაველას პერსონაჟის, ალუდა კეთილაურის, რომელიც უთხრა ბერდიას და ბერდიას დაემართა სხვაგვარი შიში, ანუ რელიგიური შიში, რომელიც ნიშნავს, რომ კაცი ისეთ რამეს ამბობს, რომ უკვე და რა თქმა უნდა, ეს საუკეთესო გმირი მოიკვეთეს და მოაშორეს, იმიტომ რომ ძნელი რამ თქვა, დღესაც კი ძნელი წარმოსადგენია, რომ მართლა ეს საჯაროთ ასე ილაპარაკოთ და ყველამ ტაში დაგიკრას და გითხრას, რომ ა მაგარი გმირი ხარ. რა თქმა უნდა, არა, ვაჟა-ფშაველას დრო არ დამდგარა. ის რაც თქვა ამ ორმა გენიოსმა, ის თქვა იმ პირველმა გენიოსმაც. მოგონთ, იმან ამ ფორმით არ თქვა ასე რადიკალურად, უმრავლესობა უმცირე, ასე არ თქვა. მან თქვა, უმრავლესობა ხომ ფიქრობს, რომ ფარი არის ყველაფერი. მე ვარ არა უმრავლესობა, მე ერთი კაცი ვარ. მე სამაგეროდ ხელში მაქვს იარაღი, იამბი, წერა, მეხერხება. გამეცით პასუხი, რა პრობლემა არ არის. ვერაფერი ვერ უქნეს, რა თქმა უნდა, უბრალოდ დაწერეს, რომ ამ კაცმაურო ფარი დააგდო, ამ კაცის დედაურო მონაიყო, ამ კაცო კალი რო არ მიცესო, ამ კაცო ესო გავიგეთი, მარტო იმიტომ თვითონ თქვაო, თუ ხო ვერ გავიგებ და რატო თქვაო, რატო, იმიტომ თუ ვინმეს არ ესმის, რატომ თქვა, ეს იგივე პრობლემა დღეს ხალხი რო ამბობს, რომ ვისაც როგორი უნდა ისეთი იყოს სახში, ოღონდ ქუჩაში ნუ გამოვადო, ნუ იტყვის მე ასეთი ვარო, იმიტომ მე არ მინდა რომ მაგან თქვასო და იმას კიდე და რატომ ამბობს ხალხი ღელავს. ხალხი ღელავს. ხალხი ღელავს იმაზე, რატოა ეს სუქანი, რატომა ის გამხდარი, ეს რატომ გასუქდა, იმან რატო დაიკლო, რაშია ნეტა საქმე, იმას ის რატომ უყვარს, ის რატოა იმაზე იმდენი წლით უფროსი, ის რატოა იმაზე იმდენი წლით უმცროსი და არ კვებენ ამ საკითხებს. ამ ლამაზ ბიჭს ასეთი გოგო ეკადრებს, მთელი ტექსტები ესენი ყველაფერი გაანადგურა არქილოქე პაროსე, ასე იბადება პიროვნება. პიროვნება ძლივს დაიბადა, ანუ გასაჭირში დაიბადა, კი არ დაიბადა ისე, რომ მიესალმენ, რომ აი პიროვნება დაბადებულა და რა კარგია. არავის არ უნდა პიროვნება იყოს, იმიტომ რომ ბევრს უნდა უმრავლესობაში იყოს. ხოლო უმრავლესობაში პიროვნება ვერ იქნება, ეს არ ეწყინოს არავის, მაგრამ დიდი ბოდიში, მაგრამ აქ სერიოზულად დგას საქმე. პიროვნება, ეს ნიშნავს განსხვავებას, მასობრივი ცნობიერება და პიროვნება არის ორი სხვადასხვა რამ. ამიტომ ადამიანებს სულ უნდა ხოლმე უმრავლესობაში ყოფნა, რატომაც არა, ყველანი ვართ რომელიღაც უმრავლესობაში. მე მაგალითად თავის დროზე ვიყავი ბრაზილიის გულშემატკივართა უმრავლესობაში. მერე ბრაზილიის გულშემატკივრებმა წავაგეთ სხვა ქვეყნის გულშემატკივრებთან. მესის ხათვით ხალხმა არგენტინის გულშემატკივრობა დაიწყო და დაადგა ბოკერიას გზას. მე თავიდანვე არგენტინის გულშემატკივარი იყო. სხვათაშორის გულშემატკივრობაზე მინდა გითხრათ პოლიტიკოსების ამბავი. შევარდნაძე იყო ბრაზილიის გულშემატკივარი, ანუ უმრავლესობაში იყო. რატო არ იქნებოდა ხალხო, ბრაზილია ხუთგზის მსოფლიო ჩემპიონია და ყველაზე ადვილია მაგის გულშემატკივრობა. ბოლოს კი გუნი მოგვიკლეს, მაგრამ ნუ მაინც ჯერჯერობით ერთადერთი გუნდია მსოფლიოს ფეხბურთის ისტორიაში, რომელიც მსოფლიოს ყველა ჩემპიონატში მიიღო მონაწილე, აგეთი მეტი არ არის. ამიტომ ის ინდივიდუალურად გამოკვეთილი გუნდია. ადვილი იყო და სანამ შევარდნაძობდა პარლამენტის თავმჯდომარე ერთ-ერთი ამბობდა, რომ ისიც ბრაზილიის გულშემატკივარია. პარლამენტის თავმჯდომარე გადადგა, მოუწია 2001 წელს ზურაბ ჟვანია გადადგა მოგეხსენებათ და გადაიყოლა იქიდან მთელი ხალხი, ნუ მთავრობა გადადგა, სააკაშვილი წავიდა მინისტრად, მერე იქიდანაც გადადგა, მოკლედ დაიწყო ის მღელვარება, რომელმაც გამოიწვია ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია. და ახლა ეკითხებიან კვლავ ზურაბ ჟვანიას, ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონად მოვიდა 2002 წელი, ხო? ეს ბრაზილია გახდა სხვაჩური მსოფლიო ჩემპიონი და უცებ ჟვანია თქვა, რომ იგი ბავშვობიდან არგენტინის გულშემატკივარი იყო და ერთი წლით ადრე ჯერ კიდევ ბრაზილიის გულშემატკივარი იყო. ანუ პოლიტიკოსი არის და ძლივს თქვა სიმართლე. ალბათ მართლა არგენტინის გულშემატკივარი იყო, მაგრამ შევარდნაძის ხათვით ამბობდა იმასაც, იმას ესე ამონებოდა. ამასთან დაკავშირებით ერთი პატარა ჩართვა უნდა გავაკეთო
გურული ანეკდოტია ასეთი ძალიან უხამსი, მაგრამ ცუდი სიტყვები არაა და ამიტომ მოსაყულად იოლია. გურული ძალიან მექავთანე იყო. ერთვენიერ დღეს ორგანიზმა უთხრა დამთავრდა შენი სეირნობა და გურულმა თქვა: ადამ ძლივს არ გავიარე ჩემ ჭკუაზე. ამას გავს ის ამბავი, რომ ზოგიერთი ძლივს გაივლის ხოლმე თავის ჭკუაზე. ერთ სიტყვით, რისი თქმა მინდა, ინდივიდი რო ხარ, მაგალითად არგენტინა გიყვარს, ეს ინდივიდუალურია, მაგრამ როცა გინდა უმრავლესობაში იყო შევარდნაძესთან, უნდა თქვა, რომ ბრაზილია გიყვარს. ამიტომ ბევრი ადამიანი ამბობს არა იმას, რაც სწორია ან მიაჩნია, რა, არამედ ამბობს იმას, რაც საჭიროა რომ ითქვას. იმიტომ რომ უმრავლესობაში უნდა ყოფნა. არ არის აუცილებელი პოლიტიკური უმრავლესობაზე იყოს ლაპარაკი ან სხვა. ბევრი უმრავლესობა არსებობს და სადღაც ყველანი ვართ რომელიღაც უმრავლესობაში, მაგრამ რაც უფრო მეტ უმცირესობაში ვართ, მით უფრო ინდივიდუალურებიც ვართ და მით უფრო ჩანახომენ და თქვენ ახლა დღევანდელ პარლამენტს უკვირს, რომ თქვენ არ გვიცნობენ და რატო არ გვიცნობენ, ჩვენ თქვი რამე განსხვავებული და თუ თიყუშივით, ნუ გაიმეორებ ჩამოწერილ იდეას, რომელიც SMS-ით მოდის, ახლა მაგე არ მითხრან, არ მოდის, რომ იმიტომ აგერმაქვს უყოლო. მეც ვიყავი უმრავლესობაში და ტელეფონი კი გამოვიცვალე, მაგრამ iCloud-ი მაქვს და იქ არ კვდება, არა, ჭეშმარიტება არ კვდება. ჰო? გასაგებია, ვიცით როგორც ხდება. უმრავლესობა თუ გინდა და პიროვნებაც თუ გინდა, აქ არის კოალიცია. არქილოქე პაროსელის პოეზია არის არა მარტო ლაპარაკი იმაზე, როგორ მიატოვა ზოლა და სხვა, არამედ აი ლაპარაკი მაგალითად ასეთი: შუბი არის ჩემი იარაღი, შუბით კლავ, შუბზე მაქ პური ჩამოცმული, შუბზე დაყნობილი სვამ ღვინოს. ეს არის პოეტური დანახვა საგნისა, რომელსაც მარტო ერთი მნიშვნელობა უნდა ქონდეს. შუბი ნიშნავს მირობას და პლას, მაგრამ არა, ეს ამბობს, რომ სხვა დანიშნულება შემიძლია, უკვე ამაზე დავეყნობი და დავლევ. და როგორც კი ეს დაინახეს იმწუხარს, მიხნევი, ახლა შუბის შეურაცხყოფა მოახდინა და შეურაცხყოფას მიემატა. ეს განვითარდა, ეს ამბავი, და ერთვენიერ დღეს ერთ პატიოსან კაცს დაიბარებენ სასამართლოში და დაზდებენ ასეთ ბრალს. ორი ბრალდება: პირველი, შემოყარაღიარებს ქალაქის ღმერთებს, შემოყავს სხვა ღმერთები; მეორე, რყნის ახალგაზრდობას. ბრალდებები, რომლითაც ათენის სასამართლოს წინაშე წარდგა 70 წლის სოკრატე, რომელიც რა თქმა უნდა როგორც უცივესობის წარმომადგენელი, იმიტომ რომ ყველაზე ჭკვიანი იყო და არავის არასვენებდა თავისი შეკითხვებით და ყველას ნერვები მოუშალა, უმრავლესობამ გადაწყვიტა, რომ უნდა მოკლას. ჯერ გადაწყვიტეს, რომ დამნაშავე. ორი კენჭისხა არის ათენის სასამართლოში. პირველი კენჭისხა: დამნაშავეა თუ არა. მეორე კენჭისხა: რა მიუსაჯოთ? აქ იწყება თქვენთვის საინტერესო. რავლდებულს ეკითხებიან: რა გინდა რომ მოგისაჯოთ? რავლდებელს ეკითხებიან: რა გინდათ რომ მიუსაჯოთ? კენჭისხა არის ამას რაც თქვა ის თუ იმანას თქვეს. თუ სოკრატე იტყოდა, რომ ნუ დავაშავე კი და მომისაჯეთ, ორი ტალანტის გადახდა და რაღაცა, კენჭისხა შედადგებოდა და ალბათ მაგას მოუჯიდა. იმან თქვა, რავლდებამ თქვა სიკვდილი. სოკრატეს რო გითხე, შენ რა სიტყვია? სოკრატემ თქვა: მეო გენაცვალე, ისეთ დამსახურება მაქვს ქვეყნის წინაშე, რომ ბრიტანიაში, ანუ პარლამენტში, უფასო სადილი მეკუთვნის ყოველდღე. ამის მერე კიდე უფრო დიდი უპირატესობით გაიმარჯვა უმრავლესობამ და სიკვდილი მიუსაჯეს. ჰქონდა მას გაქცევის შანსი და სახელმწიფო ჩუმად ამბობს, რომ გაიქცეს. ყველა ბრალდებლები, ყველა თანახმა გაიქცეს. არ უნდათ, რომ მოკვდეს. მაგრამ იგი არ გაიქცა, იმიტომ რომ თქვა, რომ მთელი ცხოვრება ვამტკიცებდი, რომ დემოკრატია კარგია, დემოკრატიულად წესების დაცვით სიკვდილი მომისაჯეს. ეხლა მე, იმიტომ რომ 70 წლის კაცის გამოვეკიდო სიცოცხლეს, მე ჩემს ქალაქს ამას არ გაუკეთებ. მოიტათო და აიღო ციკუტა დალია და მოკვდა ვაშკაცურად, დაიბადა სტოიციზმი და სხვა. სოკრატე არის პიროვნება. სოკრატე შეიძლება ითქვას არის ყველაზე დიდი პიროვნება მანამდე, რაც კი პიროვნებები ყოფილა.
ამიტომ მის სიკვდილს დაარქვეს სიკვდილი ნომერი 2. იგულისხმება, რომ კიდევ უფრო დიდი პიროვნება მოვა, რომელიც, რა თქმა უნდა, სოკრატეზე დიდი იქნებოდა, იმიტომ შეთავსებით ღმერთიც იყო. და პირველი ნომერი სიკვდილი არის ჯვარცმა და ყველაზე დიდი პიროვნება არის ქრისტე. სხვები ასეც ამბობდნენ, ახანდახან კარზე მოგიკაკუნებენ, გამოაღებ კარს და გეუბნებიან. ხომ არ ვისაუბროთ საუკეთესო ადამიანის შესახებ? რაც განუ უკვე იცით, რომ იეგოვას მოწმეები მოვიდნენ, ჩემინც თანაკაცი თავაზიანად გაისტუმნეს, ვიღაცა სახლში ათლებს, თავს გადაპარსავს, ვიღაცა ცემს, იცით. პარიზში, მეტროში, ისე შემომატენეს ერთი ტონა ლიტერატურა იეგოვას მოწმეებმა და ისეთი კაი ხალხი, ესეთი მაგრამ წამოვიღეთ, შემცვლა, დატოვება შემცვლა. და რა თქმა უნდა ის ეწერა, რომ ყველაზე კარგი ადამიანი იყო ქრისტე. ახლა ცუდი რამეები კი არ წერია. ჩვენ ვამბობთ, რომ ვიღაცა რო ცდილობს აზრი შეგიცვალოს, მოდიო დავიჭიროთ თუ რაღაც ახალი კანონპროექტი გვაქვს, უკაცრავად, მაგრამ ქრისტემ ზუსტად ეგ გააკეთა და ყველა რელიგია მაგას აკეთებს. მე ახლა არავის არ მინდა ვაწყენო, მაგრამ აკროპოლისი არც მე დამიმტრევია, არც თურქებს, არც იტალიელებს და არც ინგლისელებს და არც გერმანელებს მეორე მსოფლიო ომის დროს. აკროპოლისი დალეწეს ბერძენმა ქრისტიანებმა და ყველაფერი ბერძნული კულტურიდან მოსპეს ქრისტიანებმა, იმიტომ ის წარმართული იყო, ეს ქრისტიანული იყო, ქრისტიანობა რო წავა ოდესმე მაგასაც მოსპობენ და ვიღაცა დაანგრევს იმას ქრისტიანულ ძეგლებს და ვიღაცას ეს ისევე გაუხარდება, როგორც ახლა აუხარიანო ნინომ დალეწა ბომონები და აი ქალი აი საქმე გაუკეთებია. ჩვენი იყო ის ბომონი წვაჩორის და ჩვენი კულტურის ძეგლი იქნებოდა რაღაცა და წვაჩორის გადარჩენილი იყო, საინტერესო კი იყო რა, სანამ ეს ბერძნული ფორმები მოვიდო და ჩვენ რას ვაკეთებ, იქნებ რამე ჩვენი გქონდა ინდივიდუალური გამორჩეული, იმიტომ რაღაცა სამოქალაქო მშენებლობაში თავი მაინდამაინც არ გამოგვიჩენია წარსულში და აგერ 21 საუკუნეში რაშვებით ეგ უკვე ცდება ინდივიდუალიზმის ასე ყველა ელანაერ საზღვრებს გაცნა მთელი მსოფლიო ერთმანეთს დაემსგავსება გარეუბნებში. ანუ პარიზი ხო ძალიან კაი ქალაქია, მაგრამ არის ადგილები სადაც ახლოს გახვა პარიზიდან და პატიოსან გდანში აღმოჩნდები. ოღონდ ინფრასტრუქტურა გდანში უფრო კარგად არის განვითარებული. ეგ პური საყიდლად შორს მოგიწევს დასვლა სვაჩოთი. რა თქმა უნდა იქ ლიფტი უფრო კარგად მუშაობს და სადარბაზო ცოტა უფრო სუფთაა, მაგრამ რო შეხედა ის მაინც გდანია. თუმცა ცუდი არაფრის თქმა არ მინდა. თქვენ იცით, რომ ყველაზე დახვეწილი კინორეჟისორი გდანის გულშემატკივარი იყო. პიერ პაოლო პაზოლინის გულისხმობ, იქ საერთოდ გარეუბნების გულშემატკივარი იყო. აი კიდევ ერთი შემთხვევა, ყველანაირად გამორჩეული, ასეთი არ შეიძლება. ამიტომ მოკლეს. არ შეიძლება, არ შეიძლება თან იყო კომუნისტი, თან იყო უმცირესობა, თან იყო და თან ქრისტეზე ისეთი ფილმი გადაიღო, რომ ღვთისპირიდან გადავარდნილ ათეისტს მოქცეს რომის პაპმა სპეციალური ჯილდო ქრისტეს ახალი სახის შექმნისთვის. და ქრისტეს სახეში მოგესწრებით კიდე რუსული რევოლუციური სიმღერები შეურია, მაგალითად ეი უხნიემ და ასე შემდეგ. და ქრისტე ყავს აი ასეთი, ხო, ცოტა ესეთი წარბები აქვს. გადაბმული წარბიანი ქრისტეა, ძალიან საინტერესო, ძალიან. იქ ერთი შესანიშნავი ადგილია ჩვენებმა ხშირად უნდა უყურონ. დიდარ კაცს რო უნდა გამოყვეს და ეს რეუბნება დაარიგე ქონება და გამოყევიო. და რო ენანება ქონების, არ შეუძლია ქონების დარიგება. ჩვენ რო ამბობთ, რომ სახარებაში წერია, რომ ვერ მოხდება სასუფეველში, აკლემი უფრო მალე განძურება ნემსის კუნჩში, თან იქ შეცდომაა, ხო იცით, აკლემი კი არ იყო, ბაგირი იყო. მაგრამ გავს, გამელოს და გიმელოს ერთმანეთს გავდა და შეეშალათ. ბაგირი დიდი ვერ გაძურება ნემსის კუნჩში და ახლა ამბობთ, აკლემი მით უფრო ვერ გაძურება. მიუხედავად ამისა, ჩვენი მდიდრები არ აპირებენ ქონების დარიგებას, ისე აპირებენ იქ მოხვედრას და გარწმუნებთ მეგობრებო, რომ ესაც თქვენ იქ მოხდები, მე იქ ვერ მოხდები, იმიტომ ამჯერა საერთოდ იქაურობით, მაგრამ თქვენ რომ მოხდებით, თუ რომელიმე ჩვენი მილიარდერი იქ დაგხვდათ, გამოაგდეთ რა, უსინდისობა არის, არ შეიძლება იქ მაინც.
პიროვნება, როგორც გითხარით, მე-7 საუკუნეში დაიბადა და მე-5 საუკუნეში უკვე აყვავდა ისეთ ნაწარმოებებში, როგორიც არის ოიდიპოს მეფე, როცა გაირკვა პიროვნების ფორმულაც კი. ანუ ითქვა უნივერსალური პიროვნება როგორია. ჩვენ ყველანი განსხვავდებით ერთმანეთისაგან, მაგრამ საერთო რა გვაქვს ითქვა? სად ვართ უმრავლესობაში? საერთო გვაქვს ცნობიერის და არაცნობიერის შეფარდება და ის საშინელი სურვილები, ეროტო და თანატო სტატური. ეს აღმოგვაჩნდა საერთო. ანუ ჩვენ რა ინდივიდუალებიც უნდა ვიყოთ, მაინც ყველას კარგად გვესმის ოიდიპოს მეფის. დავით ზოზე ფროიდი გაოგნებული იყო, რომ სადაც დავედი და ვნახე სპექტაკლებიო, ხან შექსპირი ჩავარდა, ხანის ჩავარდა, ხანისა და ანტიგონეს ჩავარდნაც მინახავს და ფედრასი და ყველაფერი და სადაც უნდა დადგან ოიდიპოს მეფე, ცუდად დადგან, ყველგან ანშარგი და ყველგან წარმატება. ნეტავ რატომო და მერე თქვა, რომ იმიტომ, როგორ ჩანს და მერე აღმოაჩინა თავისი ოიდიპოსის კომპლექსი, რომელიც თავიდანვე იპოვა ბერძნულმა მითოსმა და იქიდან მოდიოდა ეს კარნახი, რომ ეგ საერთოა, საერთო არის. მაგრამ ამ საერთო ნიშნის შემდეგ ჩვენ ვიპოვეთ ინდივიდები. და მე ახლა გეტყვით მაგალითს ინდივიდისა, საიდანაც უკვე გადავალთ ძირითად სათქმელზე, საიდან დაიბადება შენ. ოიდიპოსის მითი არის ბევრი ადამიანის მიერ გადმოცემული. მითის ვარიანტები არის ტოლფასი. არამახსნევინოთ რატო. მაგრამ დამტკიცებულია, რომ მითის ყველა ვარიანტი, თქვენ რომ მოყვებით მითს, მე რომ მოყვე მითს და სოფოკლე რომ მოყვა და ფროიდი რომ მოყვა, ყველა ტოლფასია ეს მითი, იმიტომ იმაში ნაგანი სტრუქტურა აქვს, რომელსაც ვერავინ ვერ ცვლის, ხოლო გარეგნულად სულ ერთია რა შეიტან მასში. მაგალითად, თანამედროვე პიესაში ოიდიპოსის შვილები პლანს ეწევიან. არც ვლის არაფერს ოიდიპოსის შვილების კონცეფციაში, რომლებიც ერთმანეთს ხოცავენ. იმიტომ პლანის მოწევაც თვითმყოფობის სახეობაა. ჩვეულებრივ, ისე როგორც ყავის ძმა და ხელოვნებაში კიდე ბევრი რამ. და ისე როგორც გამალებული ღვინის და არყის ძმა და ამ შემდეგ თვითმყოფობის სახეობები არ ჩამოთვლევნად ბევრია. ფანჯრიდან გადმოხტომით დაწყებული, ბევრი ყავის ძმით დამთავრებული და სიგარეტის მოწევით და ამ შემდეგ ყველაფერი რაც ხობს. ერთ ციტყვით. ოიდიპოს მეფეზე ჰომეროსმა თქვა, რომ ეს საწყალი ოიდიპოსი ეგეთი რამ რო შემთხვა, დააგრძელა მეფობა და მოკვდა თავის ქალაქში. ოიდიპოს მეფეზე ჰომეროსმა სხვა პოემაში თქვა, დედამისმა რომ გაიგო, ეს მისი შვილი ყოფილა, მოიკლა თავი. საერთო შვილებზე ლაპარაკი არ არის. პინდაროსთან ნათქვამია, რომ ოიდიპოსი ასე და ასე იყო და იგი ასევე არ გააძევეს ქალაქინა. ვიღაცამ თქვა, რომ გააძევეს ქალაქინა. ხოლო სოფოკლემ თქვა, თვალები დაითხარაო. რატო? რატო დაითხარა? მე-5 საუკუნეში თვალები იმ კაცმა, რომელსაც მე-8 საუკუნეში არათუ თვალები არ დაუთხრია, არამედ არც გაუძევებია და არც არავის არანაირი საყვედური არ უთქვამს. მოხდა და მოხდა, მან არ იცოდა და მისი რაბრალი იყო. არა, თვალები იმიტომ დაითხარა, რომ იგი პიროვნება და მან იპოვა ბედისწერასთან განკლავების თავისი გზა. იმიტომ რომ ბედისწერა ყოველთვის ამბობს, რომ აი ასეთი ამბები მოხდა, მოკვდი ახლა. და არ მოკვდა ის. და თქვა, რომ მე ღმერთების წინააღმდეგ ვიცი რა ვქნა, აი თვალები დავითხრი და გავხდები ღმერთი და გახდა ღმერთი და მოკვდა და პატივისცემა აქვს. დღემდე მაგის საფლავზე რელიგიური დღესასწაულებია. იმიტომ გახდა ღმერთი, რომ ჩვენ არც ერთმა არ ვიცით გამოცდილება, რომელიც მან შეიძინა. ყველას ის გვინდა, რაც მან გააკეთა, მაგრამ ჩვენ არც ერთს არ გვიქნია. და იმან ქნა, და იმან რაც იცის ჩვენ არ ვიცით, ის ვერც გვეტყვის. ყურში უთხრა პიესაში თესევსს და თესევსმა თქვა, ვაი, არ ვიცით რა უთხრა. სოფოკლე ისეთი გენიოსია, რომ არ გვითხრა რა უთხრა. მაგაშია მთელი მისი ძალა. კაპკამო, არ გვითხრა რისთვის მოკლეს, კაცი გენიოსია. ხო, პირველი არ არის ასეთ საქმეში. გენიოსია კაპკა, ესე უნდა წერო, რა თქმა უნდა, თუ მოგიყვა ყველაფერი და იმის ბანკის ვალი ჰქონდა, ბანკი აქ არ უნდა მეთქვა უარყოფით კონტექსში უკაცრად. ამიტომ მოიკლა თავი, რა თქმა უნდა. ინდივიდი მე-5 საუკუნეში უკვე აი გამოვარდა და ბოლოს და ბოლოს ევრიპიდემ დაიწყო მითების დესაკრალიზაცია. ანუ გაბითურება მითების.
არისტოფანემ ღმერთი გამოიყვანა და გააბითურა და ხალხი კვდება სიცილი. ეს უბწინვალესი წყვილი შექმნა ბაღაკებში კომედია. ეგეთი ამბავი მოხდა რომ ერთბაშად ერთ წელიწად ჩვენ ხო იცით 1915 წელს ილია უკვე არ იყო და აკაკიც მოკვდა და ვაჟებშელიც ერთ წელს საქართველო დაობდა, იმიტომ არავინ არ დარჩა. იმიტომ ახლებ ჯერ ვერ ხედავენ. ხოლო 2406 წელს წელიწადთა რიცხვის ევრიპიდე, აგათონი და სოფოკლე ყველა გარდაიცვალა, თეატრი დარჩა ობლად. და აი და იწერება პიესა, რომ თეატრის ღმერთი დიონისე აპირებს ჩავიდეს ჰადესში, რომ იქიდან ამოიყვანოს თავისი საყვარელი პოეტი ევრიპიდე. რომ სცენა ვიღაცა მაინც მოემსახუროს მას სცენიდან. და ისინი ერთად მიდიან, ეს ღმერთი და მისი მსახური ქსანთია. ეს არის დონ კიხოტისა და სანჩო პანსას პირველი ვარიანტი, ასე თქვა, ძალიან სასაცილო. მათ შორის ყველაფრით, რაც იცით, ტანსაცმლის გაცვლით და შემდეგ წვილებზე, რაც იცით ყველაფერი, მეფისტოფელი და ფაუსტი, სგანარელი და დონ ჟუანი, ეს წვილები ყველა დაიბადა არისტოფანესთან. სადაც ღმერთმა ინდივიდუალიზმი გამოამჟღავნა და გაირკვა, რომ ღმერთია და მშიშარა, ღმერთია და ტკივა, რო ცემეს ვაიო თქვა. ცემეს იმიტომ, რომ მონის ტანსაცმელი აცვია, რო დაინახა ჰერაკლე განრისხებული, თქვა, რომ ვაი ვაი, მე შინიერ და მონას უთხა, მოდი გავცალო ტანსაცმელიო, რომ მონაცემოს იმან. და იმან თქვა, რომ არ ვიცით რომელი ხართო და მორე ორივეს გცემთო და ვინც არ დაიყვირებს, ის ღმერთი იქნება, მაგრამ თურმე ამ ღმერთსაც ტკივა. და ბოლოს მოხდება სცენური ილუზიის დარღვევა, არისტოფანეს საყვარელი ხერხი და პერსონაჟი დიონისე სცენიდან გაიქცევა მაყურებლებისკენ და მიუვარდება დიონისეს, ღმერთ დიონისეს ქურუმს, რომელიც პირველ ადგილზე ზის, ეს მისი თეატრია და იმ ქურუმს ეხვეწება, მუხლებზე ჩაავლებს ხელს, მიშველე გეხვეწებიო. და მთელი 17000 ათენელი, რა თქმა უნდა, დაიხოცა სიცილით. სხვა შორის გვაქვს ცნობები, რომ სასწრაფო დახმარების მაგვარი სამსახური იყო მობილიზებული კომედიის დროს. ტრაგედიის დროს კი არა, კომედიის დროს ხალხი სიცილით ხდებოდა ცუდა. ჩვენ ამისი ნაკლებად ჯერა ახლა ვერ ჯერა, იმიტომ რომ ვკითხულობთ, არ ვიცით ყველაზე სასაცილო რა არის. მე ერთი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ, საკმაოდ ისეთი არის უხამსი, მაგრამ ასეთი არის კომედიის ხასიათი. და მიხვდებით რამდენ რამეს ვერ ხედავთ, იმიტომ იქ წერია სახელები და მე რაღაცა მაგათაც წერია არიფრადე მორჩი ენის ტრიალს. ჩვენ არაფერი გავატარეთ ახლა არიფრადე ლაპარაკობს და თეატრში წარმოდგენა მიდის და მაყურებელს მიმართავენ, რომ არიფრადე მოატრიალე ფენას. არ გვეცინება ჩვენ, მაგრამ თუ ნახავთ თარგმანს, იქ იქნება შენიშნა. არიფრადე ცნობილი იყო იმით, რომ ქალებს თავისებურად აკმაყოფილებდა. სწორედ ისე იგი და ამას რო უთხრეს, რომ არიფრადე ენას ნოატრიალებონ 17000 კაცი, ვინც იცის, დაიგულისხმება, კვდება სიცილით ისე, რომ აჩერებენ სპექტაკლს, სპეციალურად ჩერდება სპექტაკლი და ელოდება, როდის იქნება, ხალხი როდის დამშვიდდება და იქ ინტერმეცო მიმდინარეობს, სპეციალურად არის ჩასმული, იმიტომ იცის არისტოფანე ამას რო ეტყვის, რა მოყვება. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ინდივიდუალიზაცია წავიდა მთელი გზით და მიაღწია ისეთ დონეს, რომელიც შეუძლებელია. აი ეგეთ თავისუფლება ჩვენ არ გვახსოვს, არ გვაქვს არც ახლა. თავისუფლება როგორი იყო? გამოდის კომიკოსი ავტორი, ათახცირებს სახელმწიფოს მეთაურს, რომელიც ზის პირველ რიგში, უნდა ადგეს და ვალდებულია ტაში დაუკრას. ათახცირებს რას ნიშნავს? მაგალითად, პერიკლე იყო ძალიან ცნობილი ვაჟკაცი. მას ყავდა ოფიციალური საყვარელი და კიდე მთელი საბერძნეთის ჰეტერები მისი ქალები იყვნენ. ახლა ცოლებში და იმაში არ დადიოდა, ეგ არ იყო წესიერი და ცოლები არ იქნებოდა საინტერესო ქალებად. ცოლი იყო ბავშვის გასაჩენად, მეურნეობის წაზე. საინტერესო ქალები იყვნენ ჰეტერები. ისინი იყვნენ რელიგიური მოღვაწეები, რომელთაც იცოდნენ არა მარტო სექსი, არამედ პოეზია, მუსიკა, ცეკვა, ყველაფერი. აკრობატიკა რაც გინდათ და საერთოდ ისინი იყვნენ საინტერესო ქალები, იმას დაელაპარაკებოდა. კუტერსების იდეა აქედანაა, რომ შეყვალ ამერიკის ერთ-ერთმა დაჯდები ქალი მოგიჯდება და გართობს. ხელი არ უნდა ახლო, არ შეიძლება, კანონი იცავს.
მაგრამ გართობა კი ბატონო არჩევ ინტერესის მიხედვით გინდა ამერიკულ ფეხბურთზე აგერ ლუიჯი გინდა რაგბიზე და რაღაცა იმაზე სხვა რამეზე ეგერ არის მეორე და ეგ ევროპული სოკერი სპეციალისტიც კი ყავდათ მე რო ვიყავი ბრაზილიის ნაკრებ ბრაზილიელი კალი მომიყვანეს გამისვეთ და დაგელაპარაკებო მე ვერ ჩავწდი რაში არის მაგრამ მარტო ხელობას ეთქობა ჯობია ვიღაცას ელაპარაკო ან შეიქმნა ილუზია რომ მაგარი მამაკაცი ხარ ქალები გისმენენ და ასე შემდეგ ეს ილუზიები არავის არ გვაკლია არც ქართველებს და არც სხვებს მე იმის თქვა მინდა რომ ერძნებმა ბოლოს და ბოლოს მიაღწიეს ისეთ თავისუფლებას რომ არისტოფანეს შეეძლო ერიკლეზე რომელიც მეკალთანე და ცნობილი ვაჟკაცი იყო ეთქვა რომ იგი არის პასიური პედერასტია საბერძნეთში არის საშინელი სირცხვილი იმიტომ რომ პედერასტია ბერძნული სიტყვა ბავშვების სიყვარულს ნიშნავს და ნიშნავს რომ ყმაწვილ კაც შეიძლება მასებთან ან ასაკოვანთან კონდეს ურთიერთობა ასაკოვანი კაცი პასიური იყოს ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეს სირცხვილია არავინ არ დაიჭერს მას სირცხვილი და შეარცხვინა სახელმწიფოს მეთაური ისეთი რამ დააბრა თან თქვა რომ მხდალია არაფრად არ ვარ და ყველა კრება სიცილით იმიტომ შეუფერებელი ძალიან სასაცილოა როდესაც ამხელა კაცი ამხელა კაცი გაეთაჩება სასაცილოა და ხალხს ეცინება ეგეთანი ხალხს ასე ეცინება თით რომელიც არ არის საშიში მაგრამ არის ასე თქვა შეუფერებელი მაგალითად რომ მივდივარ მე თეთრებში ჩასმული თუ გაიარა მანქანამდე შეუმასხა შეიძლება თქვენ კინოში რომ ნახეთ გაგეცინა ხახახა ნახე რომ მიდიოდა და თეთრი რო იყო ერთი ქართველი პოეტის მათ შორის ერთ-ერთ სუფრაზე გამოცხადდა თეთრებში ეცვა ყველაფერი თეთრი დუფლები თეთრი წინდები შარვალი ხავსტუხი ვერანგი ყველაფერი თეთრი მერაბ კოსტამ შეხედა აიღო ღვინო წითელი და შეასხა არც გამარჯობა არც ნახვამდის არც დააშევრაც ის კაცი ახლა ცოცხალია და გავლენას ახდენს საზოგადოებაზე თავისი ვიდეო მიმართვებით მაგრამ მერაბ კოსტამ რატო შეარცხა ახლა ისტორიულად ვიცით დიახ უნდა გააკეთებინა ასე მაგრამ იქ არა უხსნი არა უბრალოდ თქვა რომ შენ არა შეკფერის ეს თეთრი და არა ხარ შიგნით არა ხარ სუფთა ამის თქმა უნდოდა მერაბი ეგეთ კაცი იყო ახლა ვიღაცამ თქვა რომ ხულიგანია ვიღაცამ თქვა ესა ნუ ვიღაცას მოეწონა ინდივიდუალიზმი მივიდა თავისუფლებამდე და თავისუფლებამ გამოაჩინა პერსონა ყველაზე უკეთესა ყველაზე უფრო ინდივიდუალური არის თავისუფალი ადამიანი ჩვენ ხო გვახსოვს რომ ფაუსტმა ერთი ლამაზი ქალი ნახა ბავშვი მეორე მსოფლიოს ყველა დროის ყველაზე ლამაზი ქალი ნახა იმასთან შვილიც კი გააჩინა და შესანიშნა არც ერთ შემთხვევაში არ თქვა რომ წამო შეყონდი და სხვა არა ქალებია გამოხდა მე ქალი კიდე იქნება სხვა უფრო კარგი ასე ვთქვა შესაჩერებელი წამი მან შეაჩერა დრო მაშინ როდესაც მოეჩვენა რომ თავისუფალი ხალხი თავისუფალ შრომაში ოკეანეს მიწას ართმევს ანუ ჰუმანისტურ ამოცანას წყვეტს და ამ გრანდიოზულმა სურათმა სინამდვილეში ლემურები მუშაობდნენ მისი საფლავის გასათხრელად მაგრამ იგი ბრმა იყო და ვერ ხედავდა აი ეს რომ მოეჩვენა რომ თავისუფალი შრომა არის თავისუფალი ხალხის თავისუფლების ხათვით თქვა რომ შეჩერდეს ეს წამი და მოკვდა და რა თქმა უნდა მეფისტოფელს ეგონა რომ ხელში ჩაუვარდებოდა მაგრამ არ ჩაუვარდა იმიტომ რომ მოტყუებით გააკეთა ეს ბრმაკაც ატყუებდა და მას კიდე სწორი რამე ეგონა სწორი რამ არის ყველაზე დიდი რამ არის თავისუფლება რა თქმა უნდა აი ეს რო თქვა ბერძენმა აი მაგ დროს მასში აი გაჩნდა პიროვნება და მაგრე და პიროვნებებს ერჩოდნენ როგორც ყოველთვის პერიკლესაც ერჩოდნენ სოფოკლესაც ერჩოდნენ სოკრატესაც ერჩოდნენ ევრიპიდესაც ერჩოდნენ თუ კი დიდესაც ერჩოდნენ ყოველთვის ერჩიან პიროვნებებს გენიოსებს და ასე შემდეგ გალაკტიონის დღიურებში უწერია მასზე რას წერდნენ ყველა მიცვალებულს დახუჭული დახელი რჩება თვალი შე იდიოტო ასეთი შეფასება ლექს მას გახელილი დარჩა თვალები ბოზებზე დაწერილი ლექსით გინდა გაგვაკვირო შე პროვინციალო ლექსზე სილაჟვარდე ანუ ვარდი სილაში ყველაზე ქაჯური ლექსი რაც კი წამიკითხავს ოდესმე დაწერა ქართველმა პოეტმა
რომელმაც მერე ჰიტლერის და მუსოლინის ბიოგრაფიებით გაითქვა, თავიდან დღეს კიდევ ვიღაცებს ახსოვთ, რომ ეგეთი იყო. ჰა, იმიტომ რომ 1932 წელს ნობელის პრემიაზე იყო წარდგენილი სხვა 35 კაცთან ერთად. წარდგენა რამე ჭკუა რო კონდეს მეგობრებო, აგერ უნივერსიტეტმა დათო მაღრაძე წარადგინა, მე არ მეწინება, იმიტომ რომ საქართველოს ჰიმნის ავტორია და მე ვიყავი კომიტეტის თავმჯდომარე, მე გავიტანე ეგ ჰიმნი საქართველოს პარლამენტში, იმიტომ რომ ვიღაცებს არ მოწონდათ. და იყო სხვა ვერსიაც და იყო გამისტევები და მთელი ამბები. არ მეწინება, ხო იცით, არ მიცემენ. მომიცენ კი გამიგვირდება, მართალი მართალია, იმიტომ საქართველოსში ცოტა სხვა წარმოდგენები შეგვიქმნეს ჩვენმა გრანდიოზულმა პოეტებმა. აი, როდესაც პიროვნება დაიბადა, ყველაზე უკეთესად ეს იგრძნეს საბერძნეთის კუნძულებმა. იმიტომ რომ საბერძნეთის კუნძული რას ნიშნავს? ეს ერთი ესა პატარა საბერძნეთესა ექსასი სახელმწიფო. ექსასი დამოუკიდებელი სახელმწიფო. ერთი საბერძნეთი ქვეყანა არ არსებობს მაგ დროს, არის ექსასი სახელმწიფო, სხვადასხვა ფაზაზე არის. ზოგან დემოკრატია, ზოგან ოხლოკრატია, ზოგან ოლიგარქია, ზოგან მეფეა, ზოგან ტირანია, ზოგან პლუტოკრატია, მელიტოკრატია და ეგეთი რამეები ჯერ არსად არ არის, მაგრამ მაგალი რანგის დემოკრატია არის ათენში და დელოსის კავშირში. ხოლო აი მაგალითად იქ, სადაც დაიბადა საფო, სადაც დაიბადა ალკეოსი, სადაც დაიბადა ანაკრეონი, სადაც დაიბადა დიდი მელიკა, ანუ დიდი პოეზია, მელოდიის პოეზია, ანუ სიმღერა. ის ასე ჩვენ ვეძახით დღეს სიმღერას, სადაც არის ტექსტი და სადაც არის მელოდია. ამას წერს ერთი ადამიანი, როგორც ესი თვითონ ასრულებს. ეს დაიბადა იქ, მაგ კუნძულზე. და უკვე ალკეოსი კარგი იყო, ამას დიდი სიმწარე ნახეს, სხვა შორის იქ მეფე დაეცა, მეფის მერე მოდის ხოლმე არისტოკრატია, არისტოკრატიას ამხობს ხოლმე ტირანი, ტირანმა დაამხო, მეორე ტირანმა ეს დაამხო, ამასობაში პოეტები გაყარეს ქვეყნიდან, ისინი ძლივს დაბრუნდნენ დევნილობიდან, ეს მათი ბედია ასეთი, რუსთაველიც მასე იყო, დანტეც მასე იყო, ბევრი პოეტი იყო დევნილობაში და ამათ შორის ბევრი კარგი პოეტი იყო, გამოირჩა დიდი ბერძენი პოეტი საფო, რომელიც არის რა თქმა უნდა საბერძნეთის ლირიკის ყველაზე დიდი წარმომადგენელი. აი ეს არის ადამიანი, რომლის სახელს უკავშირდება მსოფლიო პოეზიაში, მსოფლიო ლიტერატურაში პირველი პერსონაჟი შენ. პირველი შენ. პირველი ინტერესი შენს მიმართ, არა მის მიმართ, არა ჩემს მიმართ, არამედ შენს მიმართ. და შენ მან როგორც დიდმა პოეტმა აღწერა, რას იწვევ შენ ჩემში. ესაა პოეზია. პატარა პოეზია. შენ საქართველოს დედოფლობა დაგშვენდებოდა. შესანიშნავი კარგი პოეტი, საშუალო, არ ვუწოდოთ ლად პატარა, იოსებ ნონეშვილი, რომელსაც სხვა შორის თავის ჯიბეში აღმოუჩინა ხელი ბორის პასტერნაკმა უცხოეთში, იმიტომ ცნობილი ჩეკისტი იყო ერთვენი ნონეშვილი სხვა შორის და მაგით არის ცნობილი. ფუნაგორიებიც ბევრი მიეძღვნა მასეთი საქართველოში. ეს შეიძლება 17 გადაჭარბებაც იყოს, მაგრამ ასე ამბობ. მას აქვს ასეთი ლექსები, შენ ეს დაგშვენდებოდა, შენ მიმართველი. ეს ის არ არის, რაც ჩვენ ლაპარაკობთ. საფომ სხვა რამ ექნა, ასეთი რამ რო ეთქვა, რომ შენ ძალიან კარგი ხარ, ეგ კარგი იქნებოდა, მაგრამ არც ისე მაგარი. საფოს აქვს ერთი ლექსი, რომელსაც ჰქვია 31 ფრაგმენტი. ასე ჰქვია, იმიტომ რომ არ ვიცით რა ერქვა. ფრაგმენტია, თლად ბოლომდე არ არის, მაგრამ რაც არის, მე არ მგონია, რომ მსოფლიო ლირიკაში საერთოდ რომელიმე შედევრი გვერდით დაუდგეს. ისეთი მაგარი რამ დაწერა ძვწ მეშვიდე სიში. ძალიან ადრე. ძალიან ადრე. რა წერია ამ ლექსში? ეხლა მე ქართულად ნუ გეტყვით, თქვენ შეიძლება თქვათ, რომ ამაზე გადაიდიეთაც, ეს არის მსოფლიო შედევრი. ეხლა ნახეთ რა წერია. ის კაცი, რომელიც შენ წინ გიზის, მე ღმერთების თანასწორად მიმაჩნია, რომელსაც ესმის შენი საუბარი და სიცილი. ჯერჯერობით მივდივართ, როგორც შენ საქართველოს დედოფლობა
აქ შევდებოდა. ანუ შენ და ის მე არა, მომართალია? ასე იწება. ანუ ისტორია როგორიც იყო ამ განვითარების, ის გვაჩვენა. ისე როგორც ემბრიონი იმეორებს ევოლუციას, ეს ლექსი იმეორებს შენის დაბადების ისტორიას. ჯერ იყო ის კაცი, მერე იყო შენ. ჯერ არ არის შენ რა ხარ სინამდვილეში, იმიტომ რომ ჩემგან დანახული შენ, ეგ არაფერი არა. მე რა ვარ შენ რო ხედა, მე რა მემართება. ამაზე უნდა იყოს პოეზია. პოეზიამ უნდა თქვას, რაც პოეტმა იცის, და მე ვიცი მარტო ის, რაც მე ჩემში ხდება. შენში რა ხდება მე არ ვიცი. მე 50 წელია ვერ დიდყავს ადამიანი. 50 წელი მე ის გავიცანი 1917 წლის 17 ნამეტანი მომიდა 67 წლის ნოემბერში. 50 წელი გავიდა. 40 წელია ჩემი მეუღლეა. არ ვიცი რას ფიქრობს. და როგორ შეიძლება იცოდე? არ შეიძლება ეს ყველაფერი ვიცით ერთმანეთის თითქოს, არც იმან იცის რას მე, არც მე და ვერ ვაწყობთ, ვერ ვაწყობთ ერთმანეთს. და სულ არის ხმეწა. აი ახლა რას ფიქრობ, რომ ეს რაში კიდე ხო ხდება, თუ აი ეს ნიშანი ასე როქნა რა არის, რომელი ფიქრის ნიშანი? სემიოტიკურად სწავლობ, რომ მომავალში წაიკითხო, მაგრამ ვერ ახერხებ. ამიტომ მოდი ვთქვათ, რომ პოეტებმა იციან ის, რაც მათში ხდება. ამიტომ იმ ლექს, რომელსაც ქვია შენ დაქვემდებოდა, მე მირჩევნია ლექსი, რომელიც იწყება ასე: მე ძლიერ მიყვარს ის ფერთობის, და ალბათ ხვდებით რატომ მას მირჩევნი. ეხლა საფომ თქვა, კაცი რომელიც შენ გვერდით დგას, მიმაჩნია რომ ის არის ღმერთების თანასწორი, უკვე ძალიან მაგარი ნათქვამია ბერძენისთვის, ჩვენთვის არაფერი არ არის, ღმერთები ამოდებული ყავს ჩვენ უკვე ძალიან იოლად, აი პრობლემა არ არის, მაგრამ იმან რო თქვა ღმერთების თანასწორი, ეს ძალიან მაგარი ნათქვამია, რომელიც გისმენს და ასუსმენს. ხედავ შენ ზღიმილს და შენ სიცილის ხმა ესმის და შენი ტკბილი საუბარი ესმის. ანუ რა ბედნიერი კაცია, ზის და უსმენს. და ზის ხალხო, არ კვდება, უბრალოდ ზის. ხოლო მე საკმარისია შენ დაგინახო და მემართება აი რა ცირიოფლი, უბრალოდ ნახეთ ჩამონათვალი და მერე მე თქვენ წაგიკითხავ პროტოკოლს, ოქმს, როგორ შეაფასა თანამედროვე მედიცინამ სიყვარულის პირველი ფაზა, რომელსაც უწოდა ადიქციის სახეობა, ნარკომანია ფაქტობრივად, და გრძელდება 2-3 წელი და მერე გადის. 2-3 წელი ვერ არის ადამიანი. Ну, медикосების აზრით, რომელსაც სერიოზულად ალბათ არ უნდა მოусმინოთ, მაგრამ ყველას გაგვივლია სიგიჟეები და რა ვიცი ახლა. ჩემი სტუდენტი მესამე საფრთხიდან ჩამოვარდა მაგალითად, იმიტომ გარედან მიძრებოდა შეყვარებულთან. 21 საუკუნე დასაფასებელია. ფეხი მოიტეხა და სანამ იმით დადიოდი ჯოხით, ვაფასებდი და ნიშანს უმატებდი. ყვილია. ჩემი მოსამატებელი არაფერი არ ქონდა, ეს რა თქმა უნდა. სიტყვას. ბევრს ისულელეს ვამბობ მარტო იმიტომ, რომ ასე უფრო კარგად ჟღერს, რომ ამბობს მამარდაშვილი. როცა სიმართლის მას დააპირებდა, უცებ მიხვდები, რომ სიმართლე რო თქვა არ ვარგა. აქ სახწილია შემთხვევა. აი რა ემართება ადამიანს, მე რა მემართება? ცივი ოფლი მასხამს მთელ სხეულზე. თბილი გრილი ელვა დამივლის მთელ სხეულზე. ეს ერთად ხდება. გრილი ელვა დაივლის, ცივი ოფლი დაასხამს, ენა მებნება და ვერ ვლაპარაკო, ურში მესმის გამუდმებული ხმა ზუზუნის და ბალები მებინდება, ვერაფერს ვერ ხედავ და სახეზე მედება გამხმარ ბალახზე უფრო ფენქრთალი ფერი და არაფერი აღარ, ძალიან ცოტა მაკლია რომ მოკვდე. ეხლა თუ თქვენ მეტყვით რომ ეს კაცო ხომეროსთანა შეიძლება ყოფილიყო, ხო ხდებით რა, ეს ვერ იქნება, ეს ვერავისთან ვერ იქნება, იმიტომ რომ მან თქვა სინამდვილეში შენ რა არის, შენ არის ის, რაც მე თქვი შენზე, რაც მე ვიგრძენი შენზე, და შენ გახდი ობიექტი, რომელიც მართავს ჩემი ნების დამოუკიდებლად
ნებისგან დამოუკიდებლად მართავს ჩემს სხეულს, სხეულის დონეზე, გონების დონეზე კი არა მარტო, სხეულის დონეზე მართავს მე, მართავ მე შენ. ანუ შენ ეს არის ყველაზე ძვირფასი რა, რაც ჩემთვის არსებობს. აი ესა ნამდვილი პოეზია. ასე დაიბადა ეს გაგება. გაგება შენ. ანუ ფაქტობრივად მე ვამტკიცებ ამით თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, რომ ნამდვილი სიყვარული მანამდე არ ყოფილა. აბა რა იყო ის? ჰომეროსმა რო აგვატირა მტრებზე რო დაწერა თან ტროელებზე, რომ შეხვდნენ ერთმანეთს მეუღლეები, ერთის მხრივ ჰექტორი დიდი გმირი, მეორეს მხრივ მისი შესანიშნავი მეუღლე ანდრომაქე, რომელიც იმხელა ქალი აღმოჩნდება ბერძნულ ისტორიაში, ტროელი ქალი, ჩვენი ბერძნების მოწინააღმდეგე ქალი, რომ ნახევარ საბერძნეთ დღეს ეს სახელი ქვია, მეორე ნახევარს ჰელენე, მაგრამ ერთ ნახევარს ანდრომახე, ანუ მახი ქვია, მეორე ბერძენ ქალს ქვია მახი. მეტრის რატომ? იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ეპიზოდია, ხდებიან ერთმანეთს და ჰექტორი ეუბნება. ეს ქალაქი დაეცემა. მამა ჩემი მოკვდება. ჩემი ძმები მოკვდებიან. ჩემი დები მოკვდებიან. ქალებს წაიყვანენ ყვეთ, მაგრამ მე მარტო ერთი რამ მადარდებს, რომ შენ როცა ვიღაცა წაგათრევს და ჩემი იმედი გექნება, მე შენ ვერ გადაგარჩე. ანუ მან თქვა, რომ ცოლის გარდა ყველა რომ მოკვდება არ იდარდებ, მარტო ცოლს იდარდებ. ეს არ არის სიყვარული, რა თქმა უნდა ეს სიყვარული, მაგრამ ეს ის სიყვარული არ არის, ჩვენ რო ვიცით. ეს არის ის სიყვარული, რომლისგანაც ბავშვები ჩნდება, ის სიყვარული, რომლისგანაც საერთო მეურნეობა. ეს ის სიყვარული არ არის, რომ დაინახავ და ცივი ოფლი რო დაგასხამს. ახლა გითხრათ, აღწერა ი რაღაცა 37 ბჭ რაღაცა ქვია იმ დაავადებას, რომელიც არის ადიქციის სახეობა, აღმოჩენილი მედიკოსების მიერ როგორც სიყვარული. რას იწვევს? ხშირი ოფლიანობა, აფაზია, ანუ მეტყველების შეფერხება, თვალში ფოკუსის დარღვევა, ვერ ხედავს. და ეს დარღვევა რა ხასიათისა? კარგად აგვიხსნა სტენდალმა. მან რა თქვა? ადამიანს, შეყვარებულ ადამიანს ემართება ეგრეთ წოდებული კრისტალიზაცია. კრისტალიზაცია ასეთ მოვლენაა, რომ ერთ შესანიშნავ, ასე ვთქვათ, ქალაქში, რომელსაც ჰქვია ზალცბურგი და რომელიც მოცარტის სამშობლოა, არის ზალცის, ანუ მარილის საბადოები, ამიტომ ჰქვია ეს სახელი. ამ მარილის საბადოში უბრალოდ ნივთი რო შევიტანოთ ეს მაგალითად, რომელიც არც ლამაზია და არც უშნო და არაფერი არ არის საერთოდ, ახლა ესთეტიკური არაფერი. ეს რო შევიტანოთ და დავდოთ სამი თვის მერე, რომ მივაკითხოთ იქიდან სვაროვსკის ტიპის რაღაც საოცრებას გამოვიტანთ ულამაზეს, იმიტომ ეს დაკრისტალდება, მარილის კრისტალები ყველგან დაერთმება არათანაბრად და ლამაზად. აი ის ამბობს სტენდალი, რომ შეყვარებულ ადამიანს ემართება კრისტალიზაცია. ის თავის შეყვარებულს აიდეალებს და ხედავს უფრო ლამაზად, ვიდრე ის არის. სხვა შორის თავიდანვე რომ შეხედავთ, პირველად უნდა ჩაწეროთ რა აქვს. წვირი გრძელია, მოკლეა ფეხი, ხელი, მერე ვერ დაინახა. და ყოველ შემთხვევაში ჩავწეროთ ხო. პირველი კრისტალიზაციის მერე არის ეჭვი და განშორება და მერე არის მეორე კრისტალიზაცია, მაგის მე ვერაფერს ვერ ხედავ და მე რო გითხარით, ეს გრძელდება მთელი ცხოვრება. ანუ ადამიანები ერთმანეთს აიდეალებენ, მერე ის ისეთი არ აღმოჩნდება ბუნებრივია და ხდება ტრაგედიები. ან ისეთი აღმოჩნდება, ან ისეთად დარჩება შენს თვალში. შესაბამისად, ადამიანი პირველს რო ჩაატარებს ამ კრისტალიზაციას, იმას თუ დაკარგავს, მერე ის ისეთი ლამაზია სულ იმას ეძებს. და ამიტომ არ გაგიკვირდეთ, რომ ერთ ისტორიას მოგიყვებით, რომ ბავშვობაში კი გამაკვირო, მე რო გავიზარდე მივხვდი, რომ აი ესეც უნდა იყოს. იყო ერთი ძალიან ცნობილი მუსიკაცოდნე, აღარ ვიტყვი სახელ და გვას, რომელსაც საბჭოთა ტელევიზიაში მიყავდა გადაცემა ძალიან კარგი მუსიკაზე. და მაგ დროს არ იყო ხოლმე ეგეთ რამები და ძალიან პოპულარული გახდა და ეს კაცი იყო ჩვენი თანამშრომლის ქმარი. ხო და აიღო და ეს ოჯახი დაინგრა. მე მგონი სწორედ ტელევიზიის გამო, იმიტომ ტელევიზიაში რო ხალხი მუშაობს, იქ მერე შეიძლება რამე მოხდეს.
ბოლშენ და ცოლები ეჭვიანობენ ალბათ. ან რაღაცა მოხდა, არ ვიცი, თქვენი თანამშრომელი რომელმა რომელი მიატოვა, არ ვიცი, მაგრამ გაიხარა. და ეხლა ესე იგი ვითხრეს, რომ თქვენი თანამშრომელი გათხოვდა. ნუ მივხვდით, რა, შეიძლება ეს იყო ინიციატორი, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად გათხოვდა. და ეგერო მოდისო. და უნივერსიტეტის წინ გავარდა, მოდის ეს ქალი და მოყვება სწორედ ის მუსიკოსი, რომელიც მე მახსოვს. და რო ჩამოიარა, მე გაირკვა, რომ არა, თლაკი ის არ არის, მაგრამ გავს. ეს ჩემ ცხოვრებაში იმდენჯერ აღმოაჩინე, რომ ქალები მიყვებიან ერთ მეორე კაცს, რომლებიც კაცებიც ერთმანეთს გან, იჩენენ საყვარელ რომელიც ქმარს გავს და რაღაცა იმდენჯერ ნახე, რომ მივხვდი, კრისტალიზაცია უკდავია. ამ ქალების შემთხვევაში, კაცების შემთხვევაში ეგ აბსოლუტური. უნდა ვთქვათ, შეიძლება არ იყო მართალი ის კაცი, ბოლომდე სტენდალი, მაგრამ არის აგეთი რამ, რომ კაცები უფრო აიდიალებენ ქალებს. ქალები კაცლებით უფრო ჭკვიანები არიან ამ თვალსაზრისით და უყვარვართ ისეთები ძირითადად, როგორებიც ვართ, ეს ბედნიერებაა. იმიტომ რომ მათ ის მაინც არ დაემართებათ, რომ თურმე როგორი ყოფილა. კრისტალიზაციის მაგალითები ასეთია. მაგალითად, მიდიხარ კაცთან ერთად, რომელიც დაკრისტალებული ხავს უკვე. შეხვდა მათხოვარი. მიცა 20 თეთრი, შენ ფიქრი, დაკეთილ შობილია. მიდიხარ კაცთან ერთად, რომელიც არაა დაკრისტალებული, შეხვდა მათხოვარი, მიცა ლადი, პიჟონი. ამით რისი თქმა უნდა? ფული ძალიან მნიშვნელოვანი კატეგორიაა მხრივ, თუ გახსოვთ, ანა კარენინა ოდნავ გაღიზიანდა და შეშფოთდა, როდესაც რონსკიმ დაღუპული კაცის ოჯახს 200 მანეთი, უზარმაზარი ფულია, დაახლოებით 1000 დოლარი, 200 მანეთი მისცა და ანა შეწუხდა. შეწუხდა, იმიტომ მიხვდა, რომ მოწონს. და ეს საშიშია. საშიშია. მე იმის თქმა მინდა, რომ შენ გაჩნდა მაშინ, როდესაც ადამიანმა ისწავლა, რომ საკუთარი თავით ვერ დაკმაყოფილდება. ადამიანმა ისწავლა, შენ ვერ გამოი, არა, ამდენის გინდა ახლა იფიქრე, ოფს ვერ დაისხამ. ხო არა, ოსტატები არიან რაღაცეების. მე მაგალითად ძალიან მსუქანი სტუდენტი ვიყავი. იმ მომენტისთვის 140 კგ ვიყავი, როდესაც წამიყვანეს ჯარში. Ну, ჯარი ჩვენი იყო ორთვიანი. ერქვა მას რუსული სიტყვა ზბორები. და ხდებოდა ვალეში. ერთდროულად ვიყავით ორი ასეთი. Вот, მე ვიყავი ამ სიმაღლის და სუკანი და ის იყო მაღალი და მსუქანი. ორივეს ჰქონდა ერთი პრობლემა, ის იყო ბენდუკიძე და მე ვიყავი მე. სუკნები ვიყავით. მე ვიყავი ფილოლოგი, ის იყო ბიოლოგი. ორივეს ჰქონდა ერთი პრობლემა, ჩექმები არ გვეტეოდა. რატო კაც 44 მაქვს მე და იმასაც 44 ჰქონდა, მაგიტო არა. ეს არ ეტეოდა, იმიტომ ფეხი აღხელა არის და ჩექმა და ამიტომ ჩავჭერით ეს ჩექმები. სპანაერად არ გვეტეროდა. და რა თქმა უნდა, ჩვენ გვიჭირდა სანგრების გათხრა და ეგეთი სან ძალიან ძიმე ნიადაგია და არ არის ადვილი. ამიტომ მე ვინაიდან მქონდა ეს ცოდნა, ვისწავლე ადრე წნევის აწევა. ახლა მე გასწავლე. თუ რამეში გჭირდება. წნევის აწევა გაზომვის დროს. მე ახლა მჭირდება, მაგრამ არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ექიმებს არ მოვატყუებ, ჯობია მიშველ მონაც. ვიდრე და იქ ამას ვაკეთებ, თუ წნევა მაგრამ ვერ მოვდივარ ახლა შემიძლია. მამოწმებ. რა ხდება? ერთ-ერთი ფეხი უნდა მოუშვათ, რაც შეიძლება. ხოლო მეორე ფეხი უნდა დავძაბოთ, რაც შეიძლება. რატო ფეხი? ხელებზე შეიძლება. ხელებზე გავიყიდებით. და ხელზე გვიკეთებენ და იქიდან მიხვდებიან. ფეხი ნამდვილია. ეგრევე დიასტოლური 180, სისტოლური 140, ვაიმე კვდება და მთელი ამბავია. თავარი არის წამალი არ დალიო. რომელსაც გაიძულებენ და ერთხელ ძილში მომეპარნენ, იმიტომ რომ იფიქრეს, რომ როგორ აღწევით, როგორ ძინავ. და ძილში როგორც კი გამიკეთეს, ეგრევე გამიკეთეს, დაფიქრეთ დიმაკ და ეგრევე ჰო. ეს ვასწავლე ბენდუკიძეს.
აღმოჩნდა გადასარევი მოსწავლე და რო თქვენს ამასაც მე ვთქვი ვერ ხვდებით ხალხო ამხელა წონა ამხელა სიმაღლეზე ასე ციცხეში აბა რა მოგვიბა ეძეკით ხოლმე ჩვენ ლაზარეთში ასე დავახლოვდი ბენდუკიძეს ჩვენ დავახლოვდით სიმსუქნისა და ინტელექტის ნიადაგზე იმიტომ რომ იქ ცოტა სვანაერი ამბები ხდებოდა ხოლმე და ბენდუკიძე მოგეხსენებათ უაღრესად საინტერესო კაცი იყო ბევრამე შეიძლება ერთმანეთს არავინ არ ეთანხმება ბევრამე ბენდუკიძე იყო კიდეც ინდივიდუუმი და სხვათა შორის მისი სიმსუქნეც ინდივიდუალური ნიშანია ზოგის ნიშანი არის სიმსუქნე ზოგის დაკლება მე მაგალითად რამდენჯერმე დავიკედი ერთხელ ცოლის მოყვანა მინდა არ მოყვებოდა დავიკედი მოვატყუე იმანაც მომატყუა აღმოჩნდა კარგი კულინარი და მეგრელი მეგრული სუფრა მოიხსენა დამღუპა მერე ციხეში წავედი ციხეში დავიკედი რა თქმა უნდა ჩამოვედი და არაფერი არ შემეძლო საერთ ხალხი დანახვა შემეძლო საერთ პატიმარი არის საშინელი კაცი თელი ცხოვრება იქა ციხემ თავდება მაგრამ ამ თავდება არასოდეს მაგრამ პატიმარი ნარკომანი ცუ პატიმარია რაღაცნაირად ძალიან ღრმა კვალწყობს ამიტომ ხალხში და ეს უფრები და ის არ შემეძლო და არც ახლა არ შემეძლია დიციპლინზე ვერ დავწერი ეროვნული ჩვენი 5 და 10 და 20 საათიანი უფრები მე აღარ შემეძლო მაგრამ ჯამა შევძელი და შევძელი და შევძელი მაგრამ ყველა შემთხვევაში რაღაც ნიშნები არსებობს რომელიც ინდივიდუალური არის და ადამიანი კრებს და გამოვარჩევთ ხოლმე და ბოლოს დავინახე რა ეს არის და არ გვეშლება ერთმანეთში და ინდივიდუალობა და პიროვნება ძალიან ძვირფასია მაგრამ ფორმულა თქვენ იცით თუ გინდათ მართლა ვინმე საინტერესო პიროვნება როგორ ყალიბდება ყოველთვის მაჩვენე ვინ უყვარდა გეტყვი ვინ უყვარს მაჩვენე და იმ წუთას გეტყვი იმიტომ რომ მისი შენ ვინ არის ის განსაზღვრავს კიდევაც პიროვნებას ანუ შენ მეორე პირი არის კიდევაც თავარი პირი იმ სამიდან რომელიც არსებობს მესთვის ანუ პირველ პირს ეხლა მიაქციეთ ყურადღება უნივერსალიას რომელიც ადასტურებს რომ ამ თვალსაზრისით ეს არ არის არც ინდოევროპული არც ქართული არც თეთრი რასის ჰიპოთეზა რომ შენ განსაზღვრავს ცხოვრებაში ყველაფერს და ჩვენთვის ბოლოს და ბოლოს როცა მიმართავთ იმას ყოველთვის მიმართავთ მამაო და ყოველთვის ვიცით რომ შენობით მიმართავთ იმას ვისი იმედიც გვაქვს ყოველთვის ოიდიპოსაც ასე უთხრეს რომ შენ ოიდიპოს გვიშველე როგორც ადრე გვიშველი პრეცედენტი ეხლაც ეს გააკეთე ეს რომ საერთოა ყველასთვის ჩანს იმიდან რომ არის ერთი უცნაურობა რომ პირის ნაცვალსახელები ყველა ენაში რომლებიც ერთმანეთის ნათესავები არ არიან არის დალაგებული ასე პირველი პირი მ მეორე პირი სისინა შიშინა მე შენ სუ იგივე ჩუ იგივე იუ თუ იკარგება და შენ და მესამე პირში სხვა რამეა ხმოვანი ილე ის იგი და შენ პირველი და მეორე პირი სოფლიოს ყველა ენაში აი ქართული ხო ქართველური ენაა ინდოევროპულთან კავშირი არა არის მე იქ როგორ არის ეგო მიხი მე და ასე შემდეგ მი და მინია და შემდეგ ანუ ირიბი პირები სადაცა ყველგან მოიქნება ხოლო მეორე პირში არის ესე იგი აუცილებლად სუები და ტევები ანუ სისინ შიშინა რომელიც მე შულში გადადის ეს უნივერსალია ასე არის ქართველურ ენებში ასე არის ჩინურში ასე არის დრავიდულ ენებში ასეა ინდოევროპულში ყველაში და ბუნებრივია მე განსხვავებები არის და ასე შემდეგ რაც მიუთითებს იმაზე რომ ამ ნაწილში ჩვენ ავარჩიეთ ყველაზე უფრო გასაგები ბგერები ყველაზე უფრო იოლი ბგერები ის ბგერები რომლებსაც ბავშვებს იოლად ვასწავლით ხოლმე და კაცობრიობა თავიდანვე იცოდა რომ შენ
უნდა იყოს მესგან განსხვავებული გერით გამოხატული და უნდა იყოს ისეთი რომელიც ყველაზე მეტ დაძაბვას იწვევს ჩემში იმიტომ რომ არ არის იოლი სს და შს თქმა და მე ამდენს ლაპარაკობ და ერთმა სპეციალისტმა თქვა რომ მასკის ადგილას არ ვილაპარაკებდიო იმიტომ რომ დეფექტი აქვს მეტყველებაში დიახ მაქვს დეფექტი სს და შს გამოთქმის დროს და იოლი დასაცინია ბედენში ვილაპარაკე რა მოხდა მე არ მგონია რომ ჩვენ არ უნდა ვილაპარაკოთ მაგ უაზრობის გამო მე საერთოდ არ მგონია რომ თეატრალურად უნდა ვილაპარაკოთ და ახლა როგორც ვილაპარაკოთ და მთელი საბჭოთა კავშირის მსახიობობა იმიტომ ყველას ნასწავლი ჰქონდა რომ იას უნდა და ახლა ასე აღარ არის ჩამორჩნენ ცხოვრებას ჯობდა მაგის თქმას რამე უფრო ჭკვიანური ექნა ისე სხვათ შორის სახელს და გვარს არ ამ ჩემი სტუდენტის დედა ერთი სიტყვით მინდა ვთქვა როდესაც პიროვნება დაიბადა და დაიბადა იგი რა თქმა უნდა ლიტერატურაში ასევე დაიბადა პოლიტიკაში ბევრ ადგილას ლიტერატურაში უბრალოდ დაისახა საფო მას ძეგლი დაუდგა და ყველაფერი რომ დაღუპულიყო ყველაფერი საფოს ეს ფრაგმენტი რომ გადარჩა ეს იმასაც ნიშნავს რომ ჩვენ უნდა გვწოდნოთ აუცილებლად რომ აქედან იბადება ადამიანი. ადამიანი იბადება მაშინ, როდესაც სხვა ადამიანი მასზე გავლენას ახდენს. როცა სხვის გავლენას განვიცდით, ეს არის კიდევაც ჩვენი ინდივიდუალობის გამოცდა და როდესაც ქაჯური სიყვარული გაქვს, იცოდეთ რომ ქაჯიხა და სიყვარულმა ხო იცით, შეკითხვა არ იცის. რა იცი რა შეგიყვარდება. ხო იცით, რუსები ამბობენ ლუბოს ლიპა, ბალუბიში კაზლა და ეს კაზიოლი ისეთ სიტყვა, კაცი შეიძლება დედა აგინო, мама აგინო, სამშობლო შეუგინო, ხმას არ იღებს. კაზიოლს ეთქვი და მოკლავს. მოგეხსენებათ ეს ძალიან სერიოზული სიტყვა. თალებისთვის ათ ავცა. ეს ახალია შედარებით ჩემ დროს არ იყო. ჩვენ რო დავდიოდით რუსეთში, თალებს ხანაერად აგინებდით. ეს ახალია. ქართველებში ეს არის ახლა ხა არის მაგრამ ძირითადად იგულისხმება რომ ახალგაზრდა გოგო რომელიც დახტის ასე ხო ბატონო ხო ეს ახალია ხო თათამი თათამი ნამდვილად ხო არის ესეც ცივი სიტყვა არსებობს შევაჯამოთ და თუ შეკითხვები იქნება პასუხს გავცემ პირველი ადამიანმა გამოიარა ხანგრძლივი ისტორია მათ შორის 2 მილიონი წლის განმავლობაში იგი ცხოვრობდა როგორც მხეცი და მასში მხეცური ბუნება იყო შენარჩუნებული ძალიან დიდხანს რატომ შეიცვალა ადამიანს ხანდახან ამბობენ იმიტომ რომ შრომა დაიწყო და მე ვფიქრობ რომ კომპლექსური პასუხი არის იმიტომ რომ ადამიანმა შეცვალა ენერგეტიკული წყარო თავარი ენერგია ჩვენი ის არ არის რა ჩვენ გონია ჩვენ თავარი ენერგია გონია ნახშირწყალი ჩვენ კუჭში ღვიძლში და ასე შემდეგ მუშაობს ნახშირწყალი ღვიძლში ახლა ამწუთას თუ ახალი ნაჭარმი ხართ ყველა და ბევრი არ დაგიხარჯავთ გექნებათ 100 გრამი გლუკოგენი რომელიც არის 400 კილოკალორია ანუ 400 კილოკალორიას გაგატარებთ როცა დაიხარჯება 400 კილოკალორია თქვენ მოგშიდებათ მაგრამ არ მოკვდებით იმიტომ რომ თქვა არ არის საჭმელი ხვალამდე გაძლებთ საიდან გაძლებთ არსებობს თურმე ენერგიის სხვა წყარო თავარი წყარო ეს არის ის ცხიმი რომელიც ყველას გვაქვს ხოლმე ყველას ყველაზე გამხდარ ადამიანს ოსვენციმში აუშვიცში კიდე ქონდა გერმანელმა გაჭდეს და ნახეს რა თქმა უნდა აინტერესებდა კიდევ აქვს და ნახეს აქვს და ჩაწერეს მეცნიერება წინ წავიდეს თქო კაცის მოკლა არაფერი პრობლემა არ არის ჩავწერეთ თურმე ბოლომდე ინახავს კიდე რაღაცისთვის ანუ ყოველთვის არის მარაგი ჩვენ გვაქვს ეს ენერგია ეს იყო ჩვენი მთავარი ენერგია ისი თქვა მინდა ნახშირწყალი არ ქონდა 2 მილიონი წელი ვიცხოვრეთ არავითარი ნახშირწყალი ჩვენ არ ქონდა სამაგიეროდ კუჭი ქონდა იმ ხელა და ხელას ახლაც გვაქვს
იმიტომ რომ დიდი კუჭი არ კონდეს, ვერაინ ვერ გასუქტებოდა. იმიტომ რომ ყველამ იცის, კუჭის ეზექცია არის გამხდრობის სიმბოლო. გაიკეთებ მაგ ოპერაციას და თუ მამუკა უნაშვილი ვიცი, ფოკუსნიკი არ ახარ, მე არ გასუქტები. მამუკა მოახერხა. იმიტომ ფოკუსნიკობა შესაძლებელია, იმიტომ შეგიძლია მოატყუო ყველაფერი მათ შორის ორგანიზმში. და რა მოხდა? კაცობრიობა ნახში წყალი აღმოაჩინა და აღმოაჩინა, რომ უკეთესი ენერგია გავირყვენით ჩვენ. წმინდა დაიწყო ზრდა, აზრებმა დაიწყო გაჩენა. ჩვენ მაგის შვილები ვართ. 10000 წლის ვართ ჩვენ აი ასეთი არსებები. 10000 წელი მაინდამაინც აღარ შევცვლივარ. როცა გვეუბნებიან, რომ პურის გარეშე არ შეიძლება, იმას კი არ გვეუბნებიან, რომ პურის გარეშე ცოცხალი ვერ იქნები, 2 მილიონი წელი თუ იყავი, ახლაც იქნები. არა, პურის გარეშე აზროვნება გაგიჭირდება, იმიტომ ნახშირწყალი მაინდამაინც იმას უყვარს ეს ენერგია წმინს მაინდამაინც. იმიტომ როგორც კი ატკინსის დიეტაზე გადახვალთ, ანუ მარტო ხორცს და ცხიმებს შეჭამთ, იმ წუთას ცოტა შეატყობთ, რომ რაღაცა ვერ ხართ და შეიძლება ლექციაზე წასასვლელად არ ივარგოთ. ხო, თუ აქ ლექციაზე წასვლის წინ, კაი, ქართული მამაპაპური კამპოტი თქმულა, იმიტომ რომ შაქარი. ხო, მავნეა, მავნე. თუ არ ხარჯავ, მაგრამ თუ დახარჯავ კარგი, ანუ მე რის თქმა მინდა იცით, პიროვნება რა თქმა უნდა ჯოკში ვერ გაჩნდებოდა. ამიტომ პიროვნება მგელი არ არსებობს. პიროვნება ლომი არ არსებობს. იქ პერსონოლოგიურ ნიშნებს ეძებენ, მაგრამ ვერ იპოვიან, არ არსებობს. სამაგეო ჩვენც ასე ვიყავით და ძალიან გვიან ჩვენ ვართ 10000 წლის, მაგრამ ჯერ კიდევ 3000 წლის წინ, ჯერ კიდევ 3000 წლის წინ ერთმანეთს აღვიქვამდით როგორც კოლექტივს. და ქონდა კოლექტიური აზროვნება, ქონდა კოლექტიური არქეტიპები და კოლექტიური წარმოდგენები, რომელიც დღემდე გვაქვს შემორჩენილი. მათ შორის ჩემი სხვისი დღესაც მუშაობს. ყველამ იცის, რომ უცხო ენაში შეცდომა განპირობებულია მეორე უცხო ენით, რომელიც უკეთ იცი. ანუ თუ ხარ ქართველი და კარგად იცი რუსული და სწავლობ ფრანგულს, ფრანგულში შეცდომას ქართული კი არ იწვევს, რუსული გამოიწვევს და ამიტომ შეიძლება წამოგცდეთ ბოკუს, მაგალითად ბაკუ, რუსულის გავლენით. და ეს ინტერფერენცია ქვია. ინტერფერენცია ადასტურებს იმას, რომ დღევანდელ ადამიანშიც თავისი სხვისი ჯერ კიდევ ოპოზიცია, ქალი კაცი ჯერ კიდევ ოპოზიცია. მე ხშირად ავაყენებ ხოლმე ბავშვებს და აგერ ავაყენებ, აი, ახანახლობელი ბავშვია. აი, მეგობრებო, აი დგავართ ახლა ჩვენ, დგავართ ჩვენ. ჩვენ არასწორად დგავართ. იმიტომ რომ ჩვენ მეუღლე რო იყოს და რომ მოკვდეთ, ასე ვერ დაგმარხავთ, მოდი აქ. დაიკავე შენი ადგილი. აი, ასე უნდა ვიდგეთ ჩვენ. კაცი უნდა იყოს მარჯვნივ, ქალი უნდა იყოს მარცხნივ. იმიტომ მე ვარ გამარჯვება და ის არის დამარცხება. მე ვარ მარჯვე და იგი არის მარცხენი დაბზანდით. სინამდვილეში შენ ყველაზე კარგი ხარ. და ეს არსად არ წასულა. არსად არ ქუჩაში რომ მოდის კაცი და ქალი, შეხედეთ ვინ რომელ ადგილას დგას და იმას მიხედვით ვინა ლიდერი, ვინ თავის ადგილზე, ვინა. ეგ ადვილია. იმიტომ ეს არქეტიპი არსად არ წასულა. ჩვენ ამხელა პიროვნებები ისინი გავიზარდეთ. აი მე პიროვნება ვარ კაცო. იმ ხელაზე ვარ გაზრდილი, რომ ჩემს ძოლი აქეთ წევს. წარმოგიდგენიათ? და არაფერი მე არ ღელავ. მეც მინდა იქით. როგორც კი სასტუმროში შევა, ასიდათ ვეკითხები ხოლმე. ჩვენ ბევრი მოგზაურეთ ერთად. ასიდას ვეკითხები. საით გირჩევნია? იცის საით ურჩევნია? და ის ამართლებს, რა ქით ფანჯარა არის და სიგარეტს მოუწევ და რაღაცა. საინტერესო არის გეუბნებით ინდივიდები, ირგვლივ არიან ინდივიდები და პიროვნება არის საინტერესო. ოღონდ ხო გითხარით, პირველმა ადამიანმა ჯერ თქვა ჩვენ, ეს დიდი ნათქვამი იყო, იმიტომ ჩვენ როცა თქვა, ეს ნიშნავს, რომ უკვე პური შეჭამა, ხორბალი შეჭამა, ხილი შეჭამა, ოსტნეული შეჭამა, ანუ ხორციდან გამოვიდა, მარტო ხორციდან. და სხვათა შორის აი სპარტელები, სპარტა ჭამდა შეჭამაც, რომელიც იყო აი დღევანდელი ღომი რო წარმოვიდგინოთ და სისხლი რო უქნათ. ანუ ხორციდან მათ დატოვეს ყველაზე მთავარი ელემენტი და
ენერგიის მისაღებად აიღეს რა თქმა უნდა ნახშირწყალი. და ნახშირწყალი ძომა ერქვა, შავი ფერის იყო. გამასინჯეს ერთხელ ვერავინ ვერ შეჭამს. სპარტელები ჭამდნენ. რომ ეგეთ ხალხი იყო, გემო არ უნდა ქონდეს, ცხარე არ უნდა იყოს, თბილი არ უნდა იყოს, წარე არ უნდა იყოს, სანამ უნდა იყოს უათიანი. ენერგიას უნდა იძლეოდა და აი აძლევდა და იქნა საუკეთესო მეუბნები. პირველ დასკვნა არის ის, რომ კაცობრიობა ჯერ გახდა კაცობრიობა. ანუ ჰომო საპიენსი გახდა ჰომო საპიენს საპიენს, ანუ მარცვლეულის ჭამა დაიწყო 10000 წლის წინ. დაახლოებით 6-8 5000 წლის წინ ამბობენ რომ დაიწყო ხილის ჭამა. არ ჭამდა, ხილი იყო. არავინ არ ეკარებოდა. და მერე დაიწყო წარმოებული შაქრების ჭამა და შაქარი საწურას წვისა. აი შაქარი რომელსაც ჩვენ ხმარობთ, რომლის გარეშე ცხოვრება ვერ წარმოგვიდგენია ზოგიერთს, ის ახალია სულ. ადამიანი რა თქმა უნდა ამით არ შეიცვალა მარტო. მაგრამ რა თქმა უნდა ფიზიოლოგიური ცვლილებებით მნიშვნელოვანი იყო. სანამ არ გამოჩნდა ისეთი ვინმე, რომელმაც ჩემში ფიზიოლოგიური ძვრები გამოიწვია, შენ რო ხედავ ეს მომდის, სანამ არ მოხდა, მანამდე ადამიანები ცხოვრობდნენ და კიდე შეეძლოთ მილიონი წელი ცხოვრობდნენ კიდე. მაგრამ ეს რომ მოხდა, ამის მერე ცოტა საცოდაობა ამ სიმდიდრეზე უარი თქვა. ანუ როცა ადამიანი ჯოგივარო იძახის და მე უმრავლესობისგან არაფრით არ მინდა განსხვავდება რომ ამბობს. არ ჩაცმულობით, არც გავლა გამულით, არც აქცენტით, არც მეტყველებით, არც სიტყვების აკვიატებით, არაფერი. მასა მე ნუ ამბობ საყვედურს, რომ პარლამენტში ვარ, ამხელა კაცი ვარ და რატო არ იცი ჩემი სახელმწიფოდან. როგორ უნდა ვიცი რომ ყველა ერთი მგონია, როდესაც ვერ ხედავ. და როდესაც ხედავ, ყველა გონია, შეიძლება სულ არ მომწონდეს კაცი, მაგალითად არის ერთი მასეთ პარლამენტში წვერებიანი არის. ერთხელ თქვა, ეგეთი რამ რო უნდა ჩამოვარტვათო მიშასო, ეს რა ქვია, ამალაო. როგორც მეფელი ჩამოართვეს ამალო, 300 კაციანი ამალო. აქ მე მქონდა მასთან ორი შენიშნა და ცალკე უთხარი, საჯაროდ არ უთხარი. შენიშნა პირველი, ჯერს რო ჩამოართვეს ამალო, ეგ იყო ცუდი ამბავი და ჩვენ ხო გვინდა კაი ამბავი ვქნათ. ამით არ უნდა გამართლო ახლა მიშასთვის დაცვის ჩამორთმა. ეს ერთ და მეორე. მე როგორც წამიკითხავ შექსპირმა 100 კაციანი ამალა თქვა და შენ 300 საიდან მოიტანე რეჟისორმა კაცმა მეთქი და მეგონა მაგრა დავაჭირეთი და ჩემ თარგმანში 300 ეწერა რომ ახლა მე ვერაფერი ვერ ვთქვი. ეგ არ მიმაჩნია დიდ პრობლემად. მინდა გითხრათ რომ პიროვნებაში ყველაზე ძვირფასი ჩემი აზრით რაცა მე გითხარი, მაგრამ შეიძლება ისეთი ინდივიდი იყოს, რომ ოფლის სეკრეცია საერთოდ შეუძლია. არ მოძდის საერთოდ. არის ეგეთი. გახსოვთ ერთმა დიდმა რომანისტმა თქვა, რომ დიციცხეში რო იყო, აი ასე შეკრული ქონდა კიტელი და რაღაცა და ოფლი არ მოძდიოდაო. წარმოგიდგენიათ, ეგეთი ყოფილა ერთ-ერთი დიდი ცუდი კაცი. ხო? მარიო ვარგას ლოსა, ვაცის ნადიმი. ძალიან კარგი ციგნი გვაქვს ქართულად. იქ წერია ეგ, რომ შინაგანად ისე დაირწმუნა თავი დიქტატორმა, რომ ოფლი არ მოძდიოდა. შეიძლება ასეთი რამე შეიძლება, რა თქმა უნდა. მაგრამ მე გულისხმობ იმ ოფ შინაგანს, რომელსაც ადამიანში იწვევს სხვა ადამიანის დანახვა. სიხარულს ჩვენ ვერ მალავთ ხოლმე და მოდი ბარემ გეტყვით, დავამთავრებ იმით, ითიც ეს ადგილი ძვირფასია ჩემთვის, ახან აქ ვაჟაზე ვილაპარაკე მე და ვაჟათი დავთან. ვაჟა ფშაველას პირველი ცოლი იყო საოცრება. ვაჟაც ფშაველას მეორე ცოლი საოცრება იყო, ღონთ მინუსი ნიშნა. და ახლა ქალის განძღვას არ მოუყვები და პირველ ქალს კი შევაქებ ძალიან. ერქვა მას კეკე ნებიერიძე. და მიუხედავად იმისა, რომ ნებიერიძე იყო სინამდვილეში, ნებიერიძე არ იყო. სინამდვილეში იგი იყო, ესე იგი ამილახური, ძალიან ცნობილი ოთარ ამილახურის უკანონო ქალი შვილი, რომელიც დედამ ადრე გაათხოვა, მაგრამ მარი მოუკვდა და უკან მობრუნდა და არის ახალგაზრდა ქვრივი. ცხოვრობს სწორედ ოთარაშვილების, ანუ ოთარ ამილახურის ოჯახში. და იქ მივიდა ვაჟა ფშაველა, როგორც გუბერნიორი.
და ეს ქალი გაიცნობდა, შეუყვარდათ ერთმანეთს, მოგესალმებით, ცნობილი ამბავია. და იმან უთხრა გამოყვებიო და ამან უთხრა რომ ვერაო, შავში ვერ გაძლებო. ჩემო იაო, იას ეძახდა. პატარა ქალი იყო. ეს ქალი მოიყვანა პანცოლად და როცა ის გარდაიცვალა, დაწერა თავისი გენიალური იას უთხარი თურქასა, სწორედ ამ სიკვდილზეა დაწერილი ეს სულიად გენიალური გამაგნებელი ლექსი. ამ ქალს ისე უყვარდა ვაჟა-ფშაველა, რომ დაინახავდა ფშავში წესი არ არის, კაც სახელი არ აქვს. კაც ქვია კაცი, ხოლო ქალს ქვია ქალი. Ну, შეიძლება დღეს რამე შეიცვალა, მაგრამ ტრადიციულად ასე იყო, ანუ ვაჟას ვაჟა არ ერქვა და კეკეს კეკე არ ერქვა. კეკეს უნდა ქვა ქალო, იმან უნდა ერქვა კაცო, ჩემი კაცი. და შემდეგ კეკეთ ლაპარაკი. ხოლო კეკე, როგორც ბარელი, არ ღვევდა ფის წესებს. და ვაჟას ვაჟას, ან ლუკას ეძახდა, რომელიც უფრო გაუხარდებოდა, ხოლო ის კიდე კეკეს ეძახდა. ამას აკეთებდნენ ხაზგასმით ყველას გასაგონად და მთელი ფშავი დასცინოდა. იმიტომ რომ ვაჟა იყო უმცირესობაში, ხოლო ფშავი იყო უმრავლესობაში. ვაჟა ფშაველი არის მსოფლიო გენიოსი, ფშაველები კაი ხალხია. ცუდი ხალხი არ არის. მაგრამ ვაჟა ფშაველა ყველა არ არის ახლა, მაგრამ ვინმე არ წარმოიდგენს, რომ მან წარმოადგინა მთელი ფშავი და ყველა არის ასეთი დონის. არა თქო. როდესაც ეს კაცი სახლში ბრუნდებოდა და სახლში იშვიათად ბრუნდებოდა, იმიტომ მონადირე კაცი იყო ამ სიტყვის ნადირებზე ნადირობის მნიშვნელობით. იმიტომ სხვა მნიშვნელობითაც იყო მონადირე, ამაზე აღარ ვლაპარაკობთ, ასეულ მაგძალა და მეც აღვიტყვი. ეგ რასათქმელია. როგორც შეიძლება კლასიკოსი იყოს მასეთიაც. ეხო გალანძღვა. ამასობაში თვითონ ყველა ტრაბახოს, რომ მაგრები არიან. ვაჟა-ფშაველა არ უნდა ყოფილიყო. ეგ მაგაში დარწმუნებული არის. როგორც კი ვაჟა სახლში მობრუნდებოდა და აო დაიძახებდა, გამოვარდებოდა, გამოცხრიალდებოდა ეს პატარა კეკე, ჩემი ლუკაო დაიძახებდა და ისიც გამოდა, შეხვდებოდა და ხელში აიყვანდა, პატარა ქალი იყო და იოლად აიყვანდა, ხელში შემოარბენებდა სახლში. საიდან ვიცით? მეორე ცოლმა გვითხრა. ეგენიო ისეთები იყვნენო, წარმოგიდგენთ? თელი მისი ცხოვრება ვაჟა-ფშაველას ანწყდა, ყველა იწერდა და იწერდა, გაათქვა ქალბატონმა, თამარ დიდებაშვილმა განაცხადა რომ და და წერდნენ სერიოზულად. ახლა მართლა ვაჟა როგორი იყო მის მიხედვით უნდა გაგვერკვია, იმ ცოლის მიხედვით რომელიც უნდა კიდე ჯღაბნი კაცო მიხედე ოჯახს რაღაც. ხო ხედავ არ გამოგდისო და იმან უთხრა წერა კითხვა მაინც როიცოდე რაღაცას გეტყოდი, მაგრამ არიცი და რაკითხა ვერაფერი ვერ უთხრა და დაწერა მინდია აშკარად ცოლზეა ის დაწერილი ვენიშჩანენ. ცოლი, მეორე ცოლი ამბობს, რომ ესენი არ ღვევდნენ მთის წესებს, წარმოგიდგენიათ? ხო, ვაჟა-ფშაველა არამარტო მთის წესებს არ ღვევდნენ, ვაჟა-ფშაველა იყო ღრმა ინდივიდუალისტი, აი როგორ იცი და აი ნიცშეს რო არ დაესიზმება, ჩვენში რო არ კითხულობენ და ისე რო იციან რო არ ვარგა. ამით მინდა დავამთავრო, ვაჟა-ფშაველა არის სწორედ ის სახელი, რომელმაც იპოვა ის შენ, ვისგანაც გაჩნდა ეს გენიოსი. მან იპოვა, რომ იმისთვის, რომ დაიბადო სალუდა კეთელაური, იმპულსი საჭიროა არა შიგნიდან, არამედ გარედან, შენგან. ვიღაცამ უნდა გითხრას, შენი რჯულის დედაც და უნდა მოხიბლოს. ისე ეს სიტყვები გაატარო და თქვა, რომ ის ჩემგან ითხოვს პატივისცემას. პირისპირ მარცხენსო გახსოვ თავთანდილმა რო თქვა. მან უღალატა ყველაფერს, თავის მოვალეობას, თავის სამშობლოს, წავიდა, გაიპარა. ეს როგორ შეიძლება ამირბარი იყო, რაც არც გადაუბარებია საქმეები, ისე წავიდა. მაგრამ იმიტომ რომ ისო შემარცხენსო რო შეხვდებითო საიქიოში, იმიტომ რომ ის არის მისი ვალდებულება, რომ დაინახათ არიელი, უთხრა რომ შენ ჩემში აღძარი ეს. ეს უფრო მაღლა დგას, ვიდრე თუნდაც ჩემი სიყვარული ფინათინისად. ეს უფრო მაღლა დგას, იმიტომ რომ მასში იმან გამოიწვია ის თრთოლა შინაგანი, რომელიც პიროვნების დაბადებას ნიშნავს. ანუ მანამდე ის უბრალოდ ამირბარი იყო, კაი ბიჭი იყო, მაგრამ პიროვნება არ იყო.
ავთანდილი არის. ავთანდილის გააავთანდილება კარიელის დამსახურება. კარიელის კაცობა ნესტანის დამსახურება. ნესტანის თალობა ღმერთის დამსახურება. იმიტომ რომ როგორც კონსტანტინე გამსახურდიან თქვა, ქალის გაჩენაში ღმერთის ხელი არ ურევია, უტაო ეგ იყო წყვილი. იმიტომ რომ სინამდვილე, ხო იცით, ბიბლია გადაწერილი არის რა, არასწორად. სინამდვილეში ღმერთმა პირველი ალბათ ქალი შექმნა, იმიტომ პირველი უნდა შექმნა საუკეთესო, უნაკლო. და მერე უნდა გაგიფუჭდეს ხელი. მე მგონი ასე იყო. ხელის გაფუჭებაზე ბარემ ერთ ძველ ანეკდოტს გეტყვით და ამით დავამთავრებ. ქუთაისელი ასხამდა ლუც, ცნობილი ლუდის ჩამოსმელი იყო და ლუც ადრე დიდი ქაფი ჰქონდა ხოლმე და ჩამოასხამდა, ნახევარი იყო ლუდი და ნახევარი იყო ქაფი. დღეს დღევანდელი ჩამოსმელები ნელა ასხამენ, ხრიანდელი ტექნიკა და მერე ქაფი ჭრიან და ცოტა ქაფი უნდა იყოს და ბევრი ლუდი. და ქუთაისელს ახლა მაგე არადარდა, იმიტომ ქაფი ნიშნავს, რომ ლუდი ნაკლები გაყიდა და ბეტი ფული აიღო და ამიტომ ხუთს აკეთებს რა. 20 კაპი კიხის ლუდი. და ერთმა უთხრა, აშენ ბიჭო კიდე 10 კაპიკი და გამივსეო რა. 10 კაპიკისა გევიფუჭო ბიჭო, ყო ჩერკიო. ანუ 10 კაპიკად ინდივიდუალობას, პიროვნებას ართმევდნენ და არ დათმო ასე, არ უნდა დათმო თქვენს. დიდი მადლობა. შეკითხვები რამე ხო არ არის? არის შეკითხვა. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტი გიორგი დემეტაშვილი. პირველ რიგში დიდი მადლობა ესეთ საინტერესო და ამომწრავი ლექციისთვის.